ვიდეოტრანსლიაციას, ვიწყებ ამ ვიდეოტრანსლიაციას. გამონაკლისი ეთერით, იმიტომ რომ არ დამიგეგმია, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო მაქვს იმისთვის, რომ ურთიერთობა მქონდეს საზოგადოებასთან ლაივ ფორმატში, მაგრამ მე მიმაჩნია დღეს ეს გასაკეთებელი საკითხია, იმიტომ რომ დღეს მინდა მე მთელ ქართულ საზოგადოებას ვაცნობო კიდევ ერთ-ერთი დადებული შედეგის შესახებ, იმიტომ რომ აი ეს კოლაბორაციაში მყოფი კოლაბორაციაში, ქართულად რო ვთქვა, თანამშრომლობაში მყოფი ორგანოები რო არის რა, ისი რა ქვია. ქართული ოცნების, აი როგორც სხეულს აქვს თავისი ორგანო ხელი, ფეხი, ფალოსი, ასე შემდეგ, აი ესეთი ორგანოები ყავს დღეს ქართულ პოლიტიკურ მმართველობას, ხელისუფლებას და ეს ქართულ ოცნებას და მაგალითად ქართული ოცნების ფალოსი არის ალეკო ელისაშვილი რა. ამაზე მინდა გელაპარაკოთ დღეს, იმიტომ რომ მაგან თავისი დიდი შვილს გამოაჯმევია, აი იქ მისი პარტიული მოღვაწე რო გაყო და გაუშვა სახელმწიფო თანამდებობაზე ეს იოსელიანი რა, ეს სერიოზული პერსონა, აი ვინც არ იცით ხო რაშია მართლა საქმე რა. ზოგადად ხო ნეხვში ვზივართ მთელი ერი, იმიტომ რომ ძამძიმე ვითარებაში ვიმყოფებით. მართლა ვიმყოფებით ამ ვითარებაში და ამ ბორდელში სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით არის ესეთი ტიპი, კაი სიტყვა აქვთ ფრანგებს ისე ბორდელი უწესრიგობას ნიშნავს რა. არის ვიღაცა ალეკო ელისაშვილი რა. ამ ალეკო ელისაშვილს ჩემო კარგებო, საკუთარი დიშვილი თუ ძმიშვილი თუ ყლიშვილი ვიღაცა ხუჭვითმიანი ყლექალა აი მიკერებული ყავდა მის პარტიაში მყოფ იოსელიანზე, რომელიც მერე აი ესე რო აძლევენ თანამდებობებს რა, იქ სახალხო დამცველად გაუშვა. ანუ ვიღაცა ოპოზიციონერმა მისი კადრი პირდაპირ გაუშვა სახალხო დამცველად. წარმოგიდგენიათ რაშია საქმე? როგორ რიგდება საქართველოში თანამდებობები და მის ერთ-ერთ მოადგილედ დაჯდა ეს და იქედან მოძღვრავდა ეს ლაწირაკი გოგო, რომ მერე რა რო ესა მე სახალხო დამცველის მოადგილედ დავჯექი, ანუ ამისი ტრაკი ამხტარა და პირდაპირ იმ ფუფულასკამზე დამჯდა რა. როცა ქვეყანაში, როცა სახელმწიფოში, საქართველოში ხალხო პროფესიონალები, აი თუნდაც განათლება მიღებულები, არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ, ვერ ეღირსებიან იმას, რომ სახელმწიფო თანამდებობა დაიკავონ, აი ეს ალეკო ელისაშვილის ფუმფულა ტრაკიანი ძმიშვილი, დიშვილი თუ ყლიშვილი პირდაპირ აი ამ ფუმფულას კამზე დამჯდა რა, რა მომხდარა, ქვეყანა გადატრიალებულა და ალეკო ელისაშვილის დიშვილი თუ ყლიშვილი პირდაპირ დამჯდარა რა სახალხო დამცველის მოადგილის თანამდებობას. არც ერთმა ოპოზიციურმა პარტიამ, არც ერთმა სახალხო მოძრაობამ ეს არ გააპროტესტა. მხოლოდ და მხოლოდ გამოსვლები იყო ჩვენგან და პირადად ჩემგან, შემიძლია ამის ფაქტები დავდო და ჩვენი საემიგრაციო მოძრაობიდან, რომ ეს იყო აბსოლუტურად მიუღებელი დემოკრატიისთვის. ეს არ არის დემოკრატია, რასაც ქართული ოცნება გვთავაზობს. დემოს არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ხალხს. მარტო ამას კრატია რას ნიშნავს? კრება რაღაცა. რა, აქამდე ჩვენ ვერ მივედით. ჩვენ მივედით ალეკო ელისაშვილამდე რა. ჩვენ მივედით ქართულ ოცნებამდე და ალეკო ელისაშვილამდე. ძალიან კარგად ვიცი რა არის ქართული ოცნება და ნუ რავი ნუ მასწავლით რა არის ალეკო ელისაშვილი. არ ჩაიჯვა ალეკო ელისაშვილი. აი ბერძენმა, სხვათა შორის ყველაფერი რაღაცნაირ სიმბოლიზმამდე მიდის რა ღმერთს უყვარს სიმბოლიკები. და რაღაცნაირი დამთხვევები რატომ მივედით ამ სიმბოლიზმამდე აგიხსნით რა? იმიტომ რომ ძალიან საკრალულია თვითონ ქართველი ერის ბედი. ამ ალეკო ელისაშვილმა უკვე საერთოდ ლაპარაკის ფასად არ ღირს, მაგრამ უნდა ვთქვათ, ჩვენ სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ, ეს ჩვენი ვალდებულება არის. სადაც მე შევნიშნავ ჩემ თავს გაბმულს ანგარებაში, სადაც მე საზოგადოება მეტყვის, რომ შენ ანგარებიანი ადამიანი ხარ, იქვე მე შევწყვეტ ამ სამოქალაქო გამოსვლებს, მაგრამ აი ამ ალეკო ყლელისაშვილმა, ამან არ ჩაიჯვა ალეკომ, იმ ბერძენმა ტიპმა, რომ უთხრა, კაი ტიპი ხარ, მაგრამ არ ჩაიჯვაო, ხო? მე რამდენით ჩაიჯვა საზოგადოების თვალში, ხალხის თვალში. აი ეს მისი დიშვილი, თუნდაც პატიოსანი გოგო ყოფილიყო, თუ ძმიშვილი თუ ყლიშვილი, ეშმაკმა იცის ვინ იყო. რომ მიიყვანა და იქ დასვა რა. როგორ უნდა მიხვიდე და როგორ უნდა დაჯდე თანამდებობაზე, როცა ქვეყანაში, სადაც სტალინურ განაჩენებზე, ესე იგი ნაკლები განაჩენებია რა, გამამართლებელი. და იყო იქ სახალხო დამცველის მოადგილე, ახლა სახალხო დამცველი სხვა ტიპია, პირდაპირ გეტყვით, აგერ რა ეს იოსელიანი მცხეთაში მამამის ნაყიდი აქვს კუპონებზე მილიონებად ღირებული ელექტროჰესი და ამ კალაძეებთან გარიგებაში მყოფი, აი ამ ელექტრომამებთან გარიგებაში მყოფი, მისული მიკრული ამ რუსულ ელექტრო სივრცეზე მილიონებს შოულობს, კაცო, დღეს მისი ძმა, რა ის სახალხო დამცველი, სახალხო დამცველი კი არა, დედა აქვს პირდაპირ საჯაროდ მოსატყნავი, პირდაპირ გეუბნებით. ეს არ არის სახალხო დამცველი, ეს არის პოლიტიკური რგოლი და ყველა ყველაფერს თუ იკადრებდა ჩემ ქვეყანაში, ხო? მაშინ ყველასთვის ყველაფერი შესაძლებელი იქნებოდა, მაგრამ იმისათვის რომ გახდე ამ ხელისუფლების ბოზი, მარტო ერთი თაობის ბოზობა არ არის საკმარისი. აქ რა ხდება, იცი? აქ ითხოვენ ბოზურ გირაოს, ოჯახით უნდა იყო ბოზი. აი ეს არის ყველაზე მთავარი პოსტულატი, რაც შეიძლება მიწოდებული იყოს ნდობის ქისად ამ მართლა იუდებისთვის რა. მე რო გითხრათ რომ ამაზე ლაპარაკი მიოლდება, მე არ მიოლდება ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მე როგორ მოვხვდებოდი ამათთან ოპონირებაში, როდესაც მამაჩემი იყო ტყვე და იყო პოლიტიკური პატიმარი ამ დედამოტყნულების და ზვიად გამსახურდიას ის რო არ გაენთავისუფლებია, ის დაჭერილი იყო სამხედრო და სამოქალაქო კგბ-ს მიერ, საბჭოთა კგბ-ს მიერ ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელების გულისთვის. და ეს ბოზიშვილი, ელისაშვილი დღეს რა გამარჯვებაზე მინდა იცი გელაპარაკოთ, დღეს დაწერა განცხადება მისმა ყლიშვილმა თუ დიშვილმა თუ ძმიშვილმა და თანამდებობიდან წავიდა და მე ეხლა ეს უნდა მივიღოთ ალეკო ელისაშვილის დიადი სახის შენარჩუნება, ალეკო ელისაშვილის დიადი დედაც არ მოვტყან. ეს არის ტიპი, რომელმაც ელემენტარული საკუთარი პოლიტიკური სახე შექმნა ქართული ოცნებიდან. დღეს უკრაინაში წავა, იქ ბეჭდს ამოიგდებს, ხვალ მაია სამნიძესთან საშოს ამოიგდებს, აი ეგ რაღაცა ტიპებში როლებში შევა. ეს არის მიუღებელი. ეგ საუბარი დღეს ალეკო ელისაშვილზე, ეს არ არის საუბარი ალეკო ელისაშვილზე. ეს არის საუბარი ქართულ ოცნებაზე. მათ არა აქვთ სხვა სახე, ეს არის ზუსტად ერთი ჩვეულებრივი კალოდის სხვადასხვა ფორმა. ესენი არიან ერთი თამაშის ორი მხარე. всё, აქ სხვა გეგება არ შეიძლება მეორენაირად იყოს. კი, ძალიან ბევრი ვიმუშავა იმისთვის, რომ ალეკო ელისაშვილის დიშვილს, ძმიშვილს თუ ყლიშვილს გაეჯვა იმ თანამდებობებიდან. მე ვიმუშავე ამაზე, მე არ ვმალავ, მე გეუბნებით, მე თქვენი მტერი ვარ. და ეხა მეორე ფორმატში კიდე ვილაპარაკებ სხვანაირ მტრებზე, მაგრამ აი ეს ნაძირლები ჩემთვის ყველაზე მიუღებლები რატო არიან, იცი? ესენი ქმნიან ისეთ ფორმატს, რომ შავზე შავი ვერ დაინახო, ვერ დაინახავ, ეს კონტრასტია. ჩვეულებრივი ფორმა არის ფერთა ფსიქოლოგიის მიხედვით, დალტონიკი შეიძლება არ იყო, მაგრამ შავზე შავს ვერ დაინახავ. დამიჯერე რომ ვერ დაინახავ რა. მაგრამ შავზე აუცილებლად დაინახავ თეთრ ნაწიბურებს. ეს ფორმა ადამიანის ფსიქიკის აღქმაა და გოეთეს ამაზე ჯერ კიდე გერმანელ პოეტს სერიოზული ფილოსოფიური ნარკვევი აქვს ამაზე დაცული და ითვლება ფერთოფილოსოფიის შემქმნელად. ეხლა შეიძლება ყველას წაკითხული არ ქონდეს, მაგრამ ფიზიოლოგიური აღქმა ქონდეს ამისი რა არის მისაღები მისი ცნობიერებისთვის და რა არ არის მისაღები მისი ცნობიერებისთვის. გოეთეს დაწერილი აქვს ეს ნაშრომი. ეს არის ადამიანური და ფსიქოლოგიური მოვლენა, მაგრამ როგორ დავინახოთ ჩვენ თეთრი ლაქები შავ დაფაზე, როდესაც თეთრი ლაქები საერთოდ არ ჩანს. აი ალეკო ელისაშვილისნაირი ტიპები უზრუნველყოფენ მასტეხინით, ეს არის სპეციალური მხატვრის მოწყობილობა, რომელიც ლესავს. ეს არ არის რაღაც ის არის ხელსაწყო, ეს არის მხატვრის ხელსაწყო მასტეხინი, რომელიც აი ესე ლესავს ფორმებს. ლესავს ამ ფორმებს, რომ რაც შეიძლება ლამაზად თქვენ თეთრი წერტილები ვერ დაინახოთ შავ დაფაზე. მე ბოდიშს ვიხდი, კი ჩემი შვილი ყვირის, გვიან არის ძალიან. შორი გზიდან გამოვიარე, მაგრამ მე ვერ გაულიდე ამ. ვიდეო ლაივს, რომ თქვენთან ეს საუბარი არ მქონოდა. მე უნდა მქონოდა თქვენთან ეს საუბარი. პატარაა ჩემი შვილი, 2 წლის არის სულ და მას ვერ მოვთხოვ იმას, რომ გაჩუმდეს. სამწუხაროდ ვერ მოვთხოვ. მაგრამ იმისთვის, რომ თქვენმა შვილებმა საქართველოში ეს ცნობიერება მტრული აღიქვან, მე მზად ვარ იმისთვის, რომ გავიდე ამ ეთერში და აი ეს შეწუხება ნებისმიერმა თქვენგანმა აიტანათ. ჩვეულებრივი მოვლენაა, ბავშვია და ვერ გავაჭერებ. ამავდროულად მინდა ვთქვა ის მოვლენები, რომლებიც ღუპავენ მაგალითად ჩვენ ცნობიერებას. ჩვენ ცნობიერებას ღუპავენ როგორი ადამიანები, რომლებსაც არანაირი პატივისცემა, არანაირი განცდა არ გააჩნიათ სახელმწიფო სისტემის პატივისცემის. მე იმაზე არ ჩამოვთვლი ღარიბაშვილის შვილი სად მირბის, იქ ვიღაცის შვილის, ეს მათი პრობლემაა, ეს მათი საზოგადოებრივი ტვირთია და თუ გონიათ მაგათ, რომ სააკაშვილი გაისტუმრეს და თვითონ უკეთესები მოვიდნენ, ეს მათი მხოლოდ და მხოლოდ მათი პრობლემა არის. მაგრამ არის ისეთი შემთხვევები ქვეყანაში, როდესაც აი მაგალითად რეალობას ვიტყვი და უამრავი ადამიანი გამოვა და აბსოლუტურად ამ ყველაფერს ცდილობს, რომ სხვანაირად შემოაბრუნოს და მისცეს სხვანაირი დამოკიდებულება. მე მივიჩნევ, რომ ეს არ არის სწორი. აი მაგალითად რამოდენიმე დღის წინ ჩავწერე ვიდეო ბლოგი, სადაც მე ვისაუბრე ალასანიას მიერ დაშვებულ შეცდომებზე. ჩვენ საზოგადოებამ ვერ აღვიქვით ჩვენი ძალა. ჩვენ რო ესეთი ძალის აღქმის უნარი გვქონდეს, ჩვენ რო შეგვეძლოს იმის განცდა თუ რანი ვართ, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რა შეგვიძლია წარმოვადგინდეთ საზოგადოებისთვის, ჩვენ თითოეული ჩვენგანი გათითკოცებული ერი რა, ჩვენ ძალიან ძლიერი ერი ვიქნებოდით მთელი დედამიწის მანძილზე, მაგრამ ჩვენ ეს არ შეგვიძლია. ჩვენ ერთმანეთის აზრის გაზიარება არ შეგვიძლია. ჩვენ ერთმანეთის პატივისცემა არ შეგვიძლია. და ზუსტად ეს ჩვენი სისუსტე სახელმწიფოებრივი რო არის გაანალიზირებული ჩვენი მტრების მიმართ, გვმართებენ იმას მერე რაც უნდათ და გვაჯერებენ იმას რაც უნდათ. გამოვედი და ვილაპარაკე, რომ ჩემთვის მიუღებელია ალასანიას მიერ, აი მაგალითად ესეთი ქურდული დამოკიდებულება სახელმწიფო ბიუჯეტის. არა მარტო სახელმწიფო ბიუჯეტის, არამედ მისი ცოლიდის მიერ, რომელიც პირდაპირ გეტყვით, ეხა არ მომერიდება რა. არ მინდა ვიბილსიტყვაო, მაგრამ აი ეს მისი მოადგილე რო აძლევდა პირში სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და უკაცრავად გაგცემთ პასუხს. მისი მოადგილე რო აძლევდა პირში და მთელმა ერმა რო ნახა ეს მაია ფანჯიკიძეზე მაგ საუბარი. მე არ ვიცი ახლა ვიღაცამ კითხვა დასვა აქ, რომ გამოვიდეთ ამ ჭორაობიდან, რომელი ჭორაობიდან, ჩემო კარგო? ბილ კლინტონი, იმის რა ქვია, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იყო და იმისთვის რომ უსაქციელოდ მოიქცა და საკუთარი ვიღაცა ქვერანგის თანამშრომელი მონიკა ლევინსკი მისი ნებართვით იხმარა, ანუ ჰქონდა ინტიმური ურთიერთობა, ამის გულისთვის ადვოკატის სტატუსი ჩამოართვეს იქ რო ტყუილს მოაწერა ხელი. რომელი ჭორაობა, ბიჭო? სახელმწიფო თუ გინდა შედედამოტყნულო, რომელ ჭორაობაზე მელაპარაკები? მინისტრის კაბინეტში, რომელიც იყო საგარეო სამინისტროს კაცო. მინისტრი მაია ფანჯიკიძე, მის მოადგილის ტაბატაძის ყლე აიღო პირში და დაგანახა შედედამოტყნულო. პირდაპირ გეუბნები ამას და რომელ ჭორაობაზე მელაპარაკები ბიჭო? მონიკა ლევინსკის კაბაზე მისხული სპერმიდან აიღეს ანალიზი და შენ აგერ პირდაპირ ეთერში დაგანახეს მაია ფანჯიკიძე პირში როგორ იღებდა, ღალატობდა მის სახელმწიფოებრივ მორალსაც, მის ქმარსაც, მის ნათესავსაც, მის შვილსაც აყენებდა შეურაცხყოფას და გამოდიხარ შენ, აგერ და მეუბნები ჭორაოა, მართლა შენ დედას შევეცი, სუსის ბოზანდა რა გამპრავებელო, ჩემი ერის წინსვლა რო არ გინდა არანაირად წინ. თორე როგორ შეიძლება ეს ნორმალურად აღიქვას ნებისმიერმა ადამიანმა, რომ ეს ნორმალური ფაქტია, ამას როგორ შეიძლება ვიღაცის პირადი ცხოვრება პირადი ცხოვრება როდის იწყება, იცი, როცა სამსახური დამთავრდება და იქეთ სამსახურიდან გახვალ, მათ შორის არასამსახურეობრივი მანქანით და შენ პირად დროს იყენებ, შენ თუ მინისტრი ხარ და შენ თუ ეგრეთ წოდებულ ვაკანსში, ანუ შენ თავისუფალ დროს იქ რასაც აკეთებ, ეს ჩემი საქმე არ არის. მაგრამ თუ ეს გამომჟღავნება, რომ შენ არასწორად და არამორალურად იქცევი, მაშინ ეს ჩემი საქმეც ხდება, იმიტომ შენ გაბარია სახელმწიფო. ეს შენ მონდობილი გაქვს ჩვენი ბედი. ესეთია ფორმა სახელმწიფოებრივი სამსახურის. ვიღაცა ჯარისკაცს რო თხოვ ყველაფერს და თხოვ, აი ეს გაწერილი გაქვს კონსტიტუციაში, რომ წადი შენ რიგითო რომელსაც გიხდი იქ რაღაც 900 თუ 800 ლარს და შენი ქვეყნისთვის თავი გაწირე, შენი დედა შევეცი მინისტრი რო ხარ. შენ ელემენტარული იმის ფიცის ერთგული არ უნდა იყო, რომ შენი სარეცელი არ დაარღვიო და საზოგადოებას სხვანაირი მორალი არ ანახო, აბა რა პირად ცხოვრებაზე არის ლაპარაკი. შენ დღეს ხარ ადამიანი, რომელიც წარმოადგენ სახელმწიფოს. ნუ წარმოადგენ შენ სახელმწიფოს, წარმოადგინე შენი ოჯახი და ასე გიქნია 1000 ზანგის ყლის გადაახდი. რა, არ გინდათ ჩემი ლაპარაკი? სიმართლე არ არის ეს? ტყვილია? თუ არ გინდათ თქვენ სიმართლე, მაშინ ბიძია წადით და იცხოვრეთ იმ მორალით, როგორც ცხოვრობენ ბოზები პანელზე. პრობლემა კი არ არის. ეს მათი ცხოვრების წესია. მაგრამ როდესაც სახელმწიფოს წარმოადგენ, როდესაც სახელმწიფოზე ლაპარაკობ, მაშინ აქ სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს. ესაა მოთხოვნა, ესაა სტანდარტი. თუ არ შეგეძლია შენ ამ სტანდარტებს შენი მორალით უპასუხო, მაშინ სხვანაირად ნუ განირჯები რა. დიდი ხანია უსმენ თქვენ ლაივებს, რომ გეთანხმებით. არის კატეგორია, მე არავის არ ვთხოვ აქ დამეთანხმოს, მომისმინოს, ჩემი აზრი გაიზიაროს. მე გთხოვთ თქვენი სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური მდგომარეობა გაიაზროთ. მე არ მჭირდება ჩემი მდგომარეობის გააზრება. მე პირადად არანაირი გაჭირვება არ მაქვს იმისი, აქ ყოველკვირეულად რა ლაივები ვწერო, ველაპარაკო საზოგადოებას, წარმოადგინო ამათი ცოდვების ანონსი და ასე შემდეგ რა. მე ამის არანაირი მე არანაირი სარგებელი ამიდან არ მაქვს. მე მაქვს ვალდებულება. ფიცი მაქვს მიცემული ჩემი ქვეყნისთვის, როგორც სამხედროს. მე შეიძლება აღარა ვარ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში, მაგრამ მე ვარ თადარიგში. მე ვარ საქართველოს მოქალაქე, მე ვარ ვალდებული ეს გავაკეთო. გავაკეთო ეს ჩემი დროის ხარჯზე, ჩემი მძიმე ცხოვრების წესის ხარჯზე, მე მოვიკლო ჩემი დრო და მე ეს გავაკეთო. მე ვალდებული ვარ ეს გავაკეთო. ეს არის ჩემი ვალდებულება. ახლა მე იქ ზოგი ამას აკეთებს საქართველოში სხვა და სხვა მოტივების გამო. მე ვიცი ეს ეგრეთ წოდებული ჰაიპი როგორ დგება. მე ამისთვის არ ვიბრძვი. მე ვიბრძვი საქართველოს მტრების გასანადგურებლად. ეხლა შემიძლია აქედან ბარე ორი დავასახელო, მაგალითად. მაგრამ იცით რატო არ ვაკეთებ ამ ყველაფერს? ადამიანს უნდა მისცე იმის შანსი, რომ გამოსწორდეს. მაგალითად სახელმწიფოშიც ასეა, როდესაც შენ სახელმწიფო პირი ხარ და ხარ სამხედრო პირი, წესდება როგორ არის გათვლილი, იცი? შენ თუ ჯარისკაცმა დააშავა, შენ არა გაქვს უფლება მას მისცე დასჯის ფორმა უახლოეს პერიოდში ბევრჯერ. არა, შენ უნდა მისცე იმას შანსი, რომ გახდეს უკეთესი. ჩემთვის არ არის მიზანი აქ გამოვიდე ადამიანების დისკრედიტაცია გავაკეთო არა, რატო? უნდა მისცე, უნდა დაანახო მას მისი სახე. მნიშვნელობა არ აქვს მას რა თანამდებობა ეკავა 2, 3, 4 წლის უკან რა. მე ამ შანსს ყველას ვაძლევ. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ძალიან კარგად ვიცი მათი მდგომარეობა დღეს, რომ გამოდიან ტელევიზია, ეგრეთ წოდებული ტელევიზიით გველაპარაკებიან. რაც შეეხება ალასანიას, უბრუნებ ამ ხურდებს ალასანიას ბოზებს რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ჩემთვის სულ ერთია ახალაია ალასანია, ესა ერთი დაჯგუფება რა. ალასანია იყო ზუსტად ის ადამიანი, რომელმაც თქვენ გახსოვთ ალბათ რა, სერგო თეთრაძე ძალიან მძიმე შემთხვევა იყო, როდესაც თავდაცვის სამინისტროს პოლკოვნიკი, სხვა შეიძლება ესე გაკვრით რაღაცა წარმოდგენა ქონდა ამაზე რა, მაგრამ მე ვიცნობდი სერგო თეთრაძეს ვინ იყო. ჩვენ ის გვასწავლიდა სამხედრო აკადემიაში. სერგო თეთრაძე იყო პოლკოვნიკი, ვიღაცა კი არა, ადამიანი, რომელიც იყო დამსახურების ფასი, როგორც ქართული საბრძოლო მოქმედებების, ისე ავღანეთში. ეს არ იყო რაღაცა ჩვეულებრივი მოვლენა რა. ავღანეთის ბრძოლები საბჭოთა კავშირის და ავღანეთში ეს ამან შექმნა ახალი ტაქტიკა საერთოდ საბრძოლო დამოკიდებულების რა. და სერგო თეთრაძე იყო უმაღლესი სამხედრო ჯილდოს პატრონი. მან მიიღო ეს ჯილდო. და ეს მიიღო ნათესაობით და ბიძაშვილობით კი არა, მან მიიღო ეს ჯილდო ხელჩართულ ბრძოლაში დუშმანებთან. მე არ ვსჯი ახლა აქ ავღანეთში როგორ იყო საბჭოთა კავშირი და სწორი იყო იქ თუ არ იყო. ეს იყო ქართველი სერგო თეთრაძე, რომელსაც უნდა აღეზარდა ბევრი ქართველი სამხედრო. და აღეზარდა ზუსტად იმ საბრძოლო ტაქტიკური გამოცდილებით, რომელიც მას მიღებული ქონდა. და ეს კაცი მოკლეს ყველაზე დიდი შეურაცხყოფით რა, გაუპატიურებით მოკლეს. მე მის ცოლს ძალიან კარგად ვიცნობ, მე მის შვილსაც ვიცნობ. მე ვიბრძოდი მათი ღირსების გულისთვის, მე უარი ვთქვი ჩემ სამხედრო წოდებაზე, იმიტომ რომ სერგო თეთრაძის ღირსება ყოფილიყო დაცული და ეს მე გავაკეთე მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, როცა ბევრი ხმის ამოღებას ვერ ბედავდა. ამის ფაქტები არსებობს. და ეს ალასანი, ეს ნაბოზვარი, ამის დედას შევეცი, სადაც არ უნდა იყოს, ქოცებიდან რომ ბიზნესში გადმოსახლდა რა. ჯერ პროტესტის ის დაიკავა ხელში პლაკატი და მერე თანამდებობაზე რო დაჯდა იქ რა. მერე რა გააკეთა იცი? მერე სერგო თეთრაძის მკვლელები დასვა თანამდებობაზე და დღეს მე და ჩემნაირები რო არ ყოფილიყავით, სამხედრო დაზვერვის უფროსად გვეყოლებოდა ვიღაცა დედამოტყნული ლევან გაბუნია, რომელიც ადამიანებს აწამებდა და კლავდა ნაცმოძრაობის დროს. და რომელიც დღეს კეზერაშვილის ტრაკშია შეტენილი ეს ბოზიშვილი რა. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი უყურებს ჩემ გამოსვლებს, მათ შორის არა საქართველოში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში და მე ერთ რაღაცას ვიტყვი რა. მე სამშობლოს დაცვის წინააღმდეგი ყველანაირი ფორმით არა ვარ. მე წინააღმდეგი ვარ ადამიანების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების მიმართ. სერგო თეთრაძის მკვლელი კაცი გააუპატიურეს ბიჭო. და მარტო ახალაია იყო დამნაშავე ამ ყველაფერში? всё, სიცოცხლე დაამთავრა უამრავი ქართველი სამხედროს გამზრდელმა. კაცმა, რომელმაც ხელჩართულ ომში მაგის დედა მოვტყა ხელჩართულ ომში დუშმანებთან, ვიღაცა სირებთან კი არა. დუშმანებთან, ხალხი, რომელიც არ სვამს, არ ეწევა. ხალხი, რომელიც მთელი თავის ცხოვრება იმას ცდილობს, როგორ გაიუმჯობესოს საკუთარი სამხედრო გამოცდილებები, ასეთ ტიპებთან ერთად. ხა ბევრმა არ იცის, მაგრამ მე ვიტყვი რა. რუსულ სამხედრო წყობაში იყო ესეთი შემთხვევა, რომ ჯარისკაცებს საკუთარი საჭმელი კოვზი ბატინკში ქონდათ გაკეთებული და აი იმითი გამოღადრა სამ დუშმანს კისერი, სერგო თეთრაძე. იმიტომ რომ სანგარში ჩაუხტნენ და ებრძოდნენ მას. ისინი შეიარაღებული იყვნენ, სერგოს არ ქონდა იარაღი. ხელი-ხელი იბრძოლა. ასეთი კაცი გააკავეს ამ ბოზიშვილებმა და გააუპატიურეს. და ვერ გაუძლო გულს და გაუსკდა და მოკვდა. და ეს დედამოტყნული ალასანია ამის მკვლელებს, ამის სახლიდან გამომყვალებს, ბიჭო, იქ სვამდა თანამდებობაზე რა. კი, იქ ბევრი სპეკულაცია გაკეთდა, მე ამაზე შემიძლია დეტალურად ვილაპარაკო რა, რა სპეკულაციები გაკეთდა, როგორ ვის, რანაირად და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტი ფაქტია რა. ალასანიას დედა მოვტყან დღეს რო ბიზნესშია. მაგის მინეტიდის დედა მაგის მინეტი ცოლიდის დედა შევეცი და მაგის ფსიქოლოგი ცოლი და ცოლი რო არის ისა ვისი ყლების მუტელში შედის, ასე რო რეკავს და ლაპარაკობს და ფსიქოლოგიურ ამბებს იძლევა, იქ რო ვიღაცა ყლექალები დაამშვიდოს რა. აი ესეთი ტიპები დღეს თანამდებობებზე ეყოლებოდათ რო არ ყოფილიყავით ჩვენ. და მე შემიძლია ამის ფაქტები წარმოვიდგინო საზოგადოების, სად ვიყავი მე. და გავჩერდე და პირადი ცხოვრება, რომელი პირადი ცხოვრება? ბიჭო, შენ არ იცი, რომ სახელმწიფო თანამდებობაზე ტყნაური არ შეიძლება? ალასანია რო თანამდებობაზე იჯდა, სახელმწიფო ბიუჯეტს რო ხმარობდა იმის გულისთვის, რო უცხოეთში ბოზებთან ერთად გადაფრენილიყო. მე რა უნდა უთხრა იმაზე მეტი, რაც ივანიშვილმა უთხრა მაგათ ოჯახს. და ამის გამეორება, ანუ დანაშაულია? ალასანია ჩემთვის არის ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული ქოც-მხატვარი, რომელიც შავ ტილოზე თეთრ წერტილებს სპობს. და მე ვიცი ამათ პარტიასთან მქონდა რაღაცნაირი წარმოდგენა უფრო ახლოს, მე დეტალურად შემიძლია ამ ყველაფერზე ვილაპარაკო. სად გაქრა ეს ადამიანი? ბიზნესში გადავიდა? რომელ ბიზნესში გადავიდა? ქართველი რო ტრაკშია, ეს რა ბიზნესში იმყოფება? მე ამათ წინააღმდეგ ომს არ ვიშვები.. ჯერ შეხედეთ ბიჭო. ივანიშვილს ჰქონდა ესეთი მიმართულება რა. მიმართულებას ერქვა შემდეგი ფორმა. აუცილებელი იყო, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აუცილებელი იყო ახალაიას მეგრელების წინააღმდეგ წაეყვანა ვიღაცა. და ამისთვის 2012 წელს იყენებდა ზვიადისტებს. ცუდი გამოთქმა არის ზვიადისტები, ყველამ მაპატიოს, ვინც ზვიადის მომხრეა, იმიტომ რომ მე არ ვიცი ვინ ვისი მომხრეა, მაგრამ თუ ამ გაგებით ზვიადისტი გრეხია, მაშინ მე ზვიადისტი ვარ რა. ხო, აბა ვისისტი უნდა ვიყო, ახალაიასტი უნდა ვიყო, ალასანიასტი უნდა ვიყო, ივანიშვილისტი უნდა ვიყო და ჩემი ერთადერთი ქვეყნის გამანთავისუფლებელი გმირი, რომელიც შეეწირა ჩემი ქვეყნის თავისუფლებას, ეს იყო ზვიადი გამსახურდია, მე ვარ ზვიადისტი, თქვენი დედა შევეცი რა. და ჩემი ლიდერი მკვდარია, მაგრამ მისი იდეა არაა მკვდარი. და ჩემი მამა, რომელიც კომუნისტებმა დაიჭირეს, თქვენი დედა მოვტყან საქართველოს ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის და კიტა ბუაჩიძის შავი წიგნი რო წაუყენეს ბრალად, თქვენი დედა მოვტყან. ხო? ეს რო შეიძლებოდა ბრალად რო წაეყენებიათ კაცისთვის, ხო? მე იმ კაცის შვილი ვარ, მე არ მერცხვინება ეს ყველაფერი რა. აი თქვენ გერცხვენებოდეთ ალასანიას შვილობა, თქვენ გერცხვენებოდეთ მაია ფანჯიკიძე შვილობა, ასე რო იღებდა პირში და ცოლმა და ქმარმა ერთმანეთს რო კოაბიტაცია გაუკეთეს და აპატიეს ეს ყველაფერი. ცოლმა და ქმარმა აპატია ერთმანეთს ღალატი ხალხო. მე არ მცხვენია იმის თქმა, მე ვინა ვარ რა. მე ძალიან რთულ გარემოში გავიზარდე. ჩემი ყველაზე სერიოზული წარმოდგენა იყო ის, რომ მე უყურებდი ომის მოვლენებს ჩემ ბავშვობაში. და ჩემ ბავშვობაში, ჩემ თაობაში სათამაშო იყო რეალური ტყვიები. მე გავხდი სამხედრო იდეალებიდან გამომდინარე, მე მივედი სამხედროში და დამხვდა ბოზობა რა. მე ვერ ავიტანე ის ბოზობა, რაც იქ დამხვდა, იმიტომ მე მზდიდნენ წმინდა იდეალებით რა. დღეს ჩემი პატრონი მკვდარია, დღეს რომ მიძახით ბარეური რა, შენი პატრონი ეს არის შენი ჩემი პატრონი არის მკვდარი, თქვენ მოკალით ჩემი პატრონი. ჩემი ინვალიდი მამა, რომელიც ებნო და ეწამა და ჯვარს ეცვა თქვენი დედა შევეცი იმის გულისთვის, რომ დღეს თავისუფალი ყოფილიყო ჩემი ქვეყანა, თურმე კორონავირუსით დაიღუპა. აი იმისაც ჯერა თქვენი. მე არ მჯერა თქვენი. მე ზუსტად ვიცი მამაჩემი როგორ მომიკლეს. და ისე მოკალით თქვენ ზვიად გამსახურდია, მაგრამ თქვენ ვერ მოკალით იდეა. მე არც ფანატისტი ვარ და არც გიჟი ვარ. მე საკმაოდ სერიოზული რეალისტი ვარ და ძალიან ბევრი ფაქტები მაქვს იმის გულისთვის თქვენ დედა მოგიტყნათ სათითაოდ რა. მე არ შევარჩევ თქვენთან სალაპარაკო ლოგიკას. მე შეიძლება ბოდიში მოვიხადო, ადრე თუ გვიან ქართველი ერის წინაშე ჩემი დაზიანებული ქართული მსჯელობის გამო ეს ჩემი მინუსი იყოს, მაგრამ მტერს მე მზად ვარ ყველანაირი მეთოდით გავცე პასუხი. მე ვარჩევ ტაქტიკას. მე ვარჩევ მეთოდს თქვენთან ომის. აი, ამორიცხულია, მე არც ომი არ წამიგია და არც ბრძოლა. წარმოუდგენელია თქვენ სიმართლესთან მოიგოთ ომი. მე შეიძლება დამამარცხოთ. ბევრჯერ, მაგრამ სიმართლეს ხო ვერ დაამარცხებთ. ჩემი ერთადერთი პლუსი არის ის, რომ თქვენ გაჯობეთ გონებრივად. და დანარჩენი ახლა თუ თქვენ აქ რამეს იკისრებთ, გააკეთებთ, გააფუჭებთ და ასე შემდეგ, ხო, ეს მე არ ვიცი. ეგ თქვენ გექნებათ იმ ხალხთან საქმე, ვინც გამოაცხადა მფარველობა პოლიტიკური ჩემს მიმართ. და ესენი არ არიან ის ადამიანები, სადაც შეიძლება ესე თქვენთან ხურდაში დაალაგო საქმეები. იმიტომ რომ ფრანგი ერი ზუსტად არის ის ერი, რომელმაც იცის ამის ფასი, რასაც მე ვლაპარაკობ, ეს არის თავისუფლების ფასი. ეს არის ქვეყანა, სადაც 21 ჯერ მოხდა დაახლოებით რევოლუცია. მე ვარ რევოლუციის მომხრე ჩემ ქვეყანაში, თქვენი დედა მოვტყან. და თუ ბევრი იტყვის იმას, რომ აი რა მოგვიტანა რევოლუციამ, რა მოგვიტანა ესეთმა დაჯმულმა, დამყაყებულმა, გაბოზებულმა ყოფნამ საქართველოში. კოლექტიური ალასანიების, კოლექტიური ახალაიების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ამათმა ეპოქამ.. მე პირადად გეუბნებით, რომ ჩემი გადასახედიდან სიმძიმელის და ტირილის მეტი ჩემ ერთს არაფერი არ მოუტანა. და ის კარგად აქ რა, პოლიკარპე კაკაბაძეს ყვარყვართუთაბერში აღწერილი ყველაფერი. ახლა პირდაპირ ფილმში არ ჯდება, შეიძლება ისე როგორც არის, მაგრამ ფაქტი არის ფაქტი, ხო? და რეალობა არის რეალობა, როგორც არის, უყურებთ ამას ყველა, ხო? ყვარყვარიზმი გახდა აი ამ ორი უახლოესი გამანადგურებელი ხელისუფლების მთავარი პოსტულატი. ყვარყვარიზმი გახდა ამათი ათი მცნება. როგორ უნდა მოერიონ საკუთარ ხალხს და საკუთარ საზოგადოებას და იღებენ მარტო იმნაირ ტიპებს ირგვლივ გარემოცვაში, რომლებიც მზად არიან მტერები რო გაუჩნდა ყვარყვარეს ილაპარაკონ მისთვის რამე სასარგებლო. და გახსოვთ ხო, ეგ რომ მიადგებიან ვაშლოვანის მიწის გულისთვის და ლაპარაკობენ ისა აბა მტრები გამიჩნდაო ბევრი და მე იმას ვიტყვი ხიდი რო ეიღე იჯარით ასაშენებელი და მე რო ვერ დაამთავრეო ის იჯარითო ის ხიდი. და მერე რო თხრის ყველას ციხეში და რო უშვებს. აი ესეთი მომენტია ქართული ოცნება დღეს იმყოფება ამ იმაზე, რა ქვია, ეტაპზე თანაცხოვრების და გეუბნებით მე თითოეულ თქვენგანს, რომ ქართულ ოცნებას დღეს ვერაფერი ვერ გადაარჩენს. ის არის განწირული აი ამ ყოფაში, რასაც ქვია სტრატეგიული უბედურება ჩვენი ქვეყნის. გულახდილად გელაპარაკებით ამას მე რა. რა რუსეთზეა ლაპარაკი, რა ამერიკაზეა ლაპარაკი, რომელ ჩვენ ბედზე არის ლაპარაკი, რომელ კარგად ყოფნაზეა ლაპარაკი, რომელ საგარეო მტრებზე არის ლაპარაკი, ბიჭო. მე ზუსტად ვიცი. როდესაც ქვეყანაში შიდა პოლიტიკური ვითარება არის ნაყიდი, როდესაც ქვეყანაში წამებულებს ეძებენ იმისთვის, რომ მოხდეს შიდა სენტიმენტების გამოყენება. არ მინდა იმ კაცის და სახელი და გვარი გამოვაცხადო, მაგრამ ლომის ეკლესიას ფეხს ურტყამდა, ანგრევდა, შედიოდა. და ანუ ახლა ვიცი რა, სხვამ შეიძლება არ იცის, მაგრამ მე ვიცი რა. ძმა მისი ნაცმოძრაობის ერთ-ერთი კლიზმა საკუთარი სისუსტე ის რომ გამოყენებული ჯარიდან გამოგდებული, გაუბედურებული ფულგადახდელი ნაცმოძრაობის მიერ, რომ ერთი მანახეთ ბიჭო, ჯარიდან გამოგდებული კაცი, რომელსაც აქვს იმის საშუალება პიკაპით ირბინოს საქართველოს ეს ოკუპირებულ საზღვრებზე, ესეთი არ არსებობს რა. არ მინდა მე ზღაპარი პატრიოტიზმის, თქვენი დედა შევეცი, ზუსტად გიცნობთ ყველას ვინ ვინა ხართ რა. ზუსტად ვიცი ვის ჯიბეში რა ფული ჩხავის, ვინ რას აკეთებს პროვოკაციის გულისთვის. ძმამ ძმა გაწირა. ძმამ გაწირა ძმა ტყვიისთვის. ჩვეულებრივი მომენტია. მესაზღვრეს რა უნდა უთხრა? იმან იცის მისი ფუნქციონალური მოვალეობა, რომ გავიდეს მორიგეობაზე, აღმოაჩენს ობიექტს, გახსნას ცეცხლი ამ მიმართულებაზე, ესა მათი წესდება. შენ პრობლემა იქ უნდა მოიკითხო სათავეში, ვინც ამას აკეთებს, ეს არის რუსეთის სამხედრო პოლიტიკური მმართველობა. შენ ტრაკი არა გაქვს იმას პასუხი გასცე და ეძებ მესაზღვრეს, ვინ გაისროლა იქ. არა. ჯერ შენ აქ უნდა ეძებო მტერი. ვინ გაუშვა ის კაცი სასმელდამოკიდებული იმაზე, რომ ესეთი რაღაცა გაეკეთებია იქ მორიგეობის ზონაში და მერე ვინ გამოიწვია ეს საფრთხეები და ვინ აკეთებს საზოგადოების ცნობიერება ესეთ ზეწოლას. როცა შენ არა გაქვს ზოგადად განსაზღვრული გეოპოლიტიკური ვითარება, როცა შენ არა გაქვს რეალური კურსი, როცა შენ რაღაცისთვის იბრძვი, რომელიც შენ საზოგადოებაში ცნობიერების დონეზე არა ყავს დაყვანილი, შენი საზოგადოება ხდება მსხვერპლი შენი შეცდომების რა. და მე შემეძლია ყველაფერი ეს დალაგებულად მოგაწოდოთ, მაგრამ ახლა ამას იტყვი რეალობას, რეალობას იტყვი და ნუ შენ პრორუსი ხარ. რუსებს შეაგინებ და იტყვი რომ ამათი შოვინისტი დედა შევეცი, გამოვლიან და იტყვიან რომ ამას იმიტომ აკეთებს, რომ აი ევროპას ეტენება. არ არსებობს საქართველოში ერთი შეგნება, ეროვნული შეგნება. მოსპეს, გაანადგურეს. გამსახურდიას მერე მტრობა ქართველი ერის მიმართ ისეთი ჩვეულებრივი წესი გახდა, მიღებული წესი გახდა, როგორც არასდროს არსად. გამსახურდიას მერე ქართველი ერის აღმშენებლობა არ მომხდარა. გამსახურდია იყო კაცი, რომელიც გვარდგადაკეთებულ ნაძირლებს უგზავნიდა შეტყობინებას, რომ შენ აი ეს გვარი ხარ ბიძია სინამდვილეში. გამსახურდიას ხელისუფლება აკეთებდა ამას. შეიძლება ბევრი შეცდომები ქონდა, მაგრამ ფუნდამენტალური შეცდომები არ ქონია იმას. აი ამათ ფუნდამენტალური შეცდომები აქვთ. ამათ ნაციონალური შეცდომები აქვთ. რომელ სახელმწიფოს დამისახელეთ, იქნება ეს რუსეთის ფედერაცია, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, იქნება ეს საფრანგეთი, იქნება ეს ნებისმიერი სივრცე სახელმწიფოებრივი, რომელსაც უკავია ხელში მისი საზოგადოება, რომელიც ზრუნავს მის საზოგადოებაზე, რომელს არ გააჩნია იმის სურვილი, რომ ერთი იყოს თავის აზრში, თავის საზოგადოებასთან. არ არის. არ არის. საფრანგეთში თუ გინდა ვინმე გახდე, თუ გინდა რამეს წარმოადგინდე, თუ გინდა ამ საზოგადოებასთან იყო ცნობიერად ახლოს. და ამ საზოგადოებამ გაგიღოს შენ. სხვადასხვა ეშელონები თავისი ყოფის, შენი ვალდებული ხარ კანონით იცოდე მისი ენა. და ჩვენ საქართველოში გვყავს პრეზიდენტი, რომელმაც ჩვენი ქვეყნის ენა არ იცის. არ იცის. და პირდაპირ გეტყვით, ამ გაგებით და ამ ცოდნის დონით, სადაც ჩვენს ქვეყანაში ჩანერგილი უმაღლესი მთავარსარდალი ლაპარაკობს, ეს არ არის ქართული ენის ცოდნის ის სიმაღლე, რომლითაც შეიძლება პრეზიდენტმა ელაპარაკოს ჯარს, საზოგადოებას, უშიშროებას, ხელისუფლებას და ნებისმიერ კუთხურ მიმართულებას, სადაც არის ეთნოგენური გაყოფები და არის პრობლემები წარმოშვებული და იწვევს ჩვენს დიფერენციაციას მთავარ ქართულ სულიდან და გულიდან. მე შემიძლია ეს გითხრათ თქვენ. ყველგან არის ეგ პრობლემები, განა არ არის, მაგრამ ყველა მთავარი ორგანო სახელმწიფოში და საზოგადოებაში ცდილობს იმას, რომ საკუთარი მინუსი აღმოფხვრას. დღეს რას უყურებთ? ბრძოლებს თანამდებობებისთვის, ბრძოლებს ხელისუფლებებისთვის, ბრძოლებს ოპოზიციისთვის და ჩვენ არ გვინდა ჩაძირვა იმ პრობლემებში, სად შეიძლება იყოს არსი, სად შეიძლება იყოს ფესვი ამ უბედურების. ბევრი იტყვის ახლა შენ ნეგატივებს აშუქებ, პოზიტივები თქვენ დამანახეთ. მე გავხსნი აგერ კომენტარებს და შემოდით და დამიწერეთ, სად არის პოზიტივი, რაში არის პოზიტივი, ვინაა პოზიტიური. ვინ? ელისაშვილია პოზიტიური, გირჩი ჯაფარიძეა პოზიტიური, ბიძინა ივანიშვილია პოზიტიური, აი ეს ყლეთავა რო არის ის მელია ისაა პოზიტიური, ის რომელიც თურქების ბოზი რო გახდა, ანანიაშვილის ქმრის მოგვარე რო არის, ის არის პოზიტიური, ვაშაძე ერთი, თუნდაც ვაშაძე ორი, ან ის სახეწართმეული ქალები რო არიან, მაია სამლიძეები, ესენი არიან ბიჭო პოზიტივები საქართველოში? საქართველოში ეგენი არიან პოზიტივები? კაცმა შეიძლება ქალს პატივი ცე, მაგრამ თავზე როგორ უნდა დაისვა ქალი? მე არ ვიცი. მე ქალის მიმართ მტრობა არასდროს არ გამაჩნია და არ გამაჩნდა. მე არ ვთვლი არც ერთ ქალს კაცის კონკურენტად. იმას აქვს თავისი სიმაღლე და ის სიმაღლე პირველ რიგში ითია, იცი, გამოწვეული პატივისცემით და არა გენდერული რაღაცა ზოლით რა, რომ გინდა თუ არა ქალი იქ უნდა იყოს. უნდა იყოს იქ. და უნდა იყოს კაცისთვის ქალი ყოველთვის იმ სიმაღლეზე, რომ არასოდეს მას წინ არ გადაახტეს. მე არ ვიცი თქვენ ამას რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ ქართველი კაცისთვის კავკასიურ ბუნებაში ყოველთვის ეს ასე იყო. ახალი კანონების დაყენებით, იმიტომ რომ მე ასე მინდა, იმიტომ რომ მე ასე ვარ, ამ შემოთრეული იდეოლოგიური მარაზმით ქართველი კაცის დღის წესრიგის განსაზღვრა ყოველთვის იყო მტრობა, არის მტრობა და იქნება მტრობა ჩვენი ცივილიზაციისთვის, ჩვენი ცნობიერებისთვის, ჩვენი პოლიტიკური საწყისებისთვის და მანამდე სანამ ამას არ ექნება პოსტულატური სახე, მანამდე სანამ ამაზე, ამ იდეაზე ბევრი და ბევრი. გააკეთებს პოლიტიკურ ქურებს. ბევრი და ბევრი იტყვის, რომ აი ეს არის რა ქვია იმას, რას უძახიან? კონსერვატიული იდეები. ახლა მაგარია რა კონსერვატიული იდეა ყოფილა ის, რაც საერთოდ არ იყო ეგეთი ცნობიერებითი სიტყვა წარმოშობილი კონსერვატორიზმი, მანამდე საქართველოში არსებობდა ეს იდეოლოგიური პატივისცემები ამ ღირებულებების მიმართ. და ეს არის შეგიძლია თქვა კი, შეგიძლია თქვა არა, შენ რაც გინდა ის გააკეთო. ფაქტი ფაქტია, ძმო. ფაქტი ფაქტია. ეს ასე იყო და ასე იქნება. ეს ასე იყო და ასე იქნება. და ამასთან ჭიდილი, ამის ძირის გამოთხრა ჩვენ მიგვიყვანს ტოტალურ მოსპობამდე, არა რაღაც ჩვეულებრივ უბედურებამდე კი არა, ჩვენ ტოტალურ მოსპობამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი. მე არ ვცდილობ ვინმეს ეს სიმართლე დავაჯერო. მე არ ვცდილობ ვინმეს ეს ყველაფერი. მე შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, რაც დღეს ტელევიზიით გადმოიცემა, რასაც ლაპარაკობენ, ეს არანაირად ჩვენ ხელს და ჩვენიერს არ ემსახურება. არც ერთი მათგანი ტელევიზიიდან, არც ერთი მათგანი ოპოზიციიდან, არც ერთი მათგანი ნებისმიერი სააგენტოდან უანგაროდ არ ჩავა და რამეს არ გააკეთებს ქართული ხალხის გულისთვის. იმ ადამიანისთვის, ვინც მას სარგებელს არ მოუტანს ფინანსურს, პოლიტიკურს, ეკონომიკურს, საინფორმაციოს, არც ერთი სააგენტო ამას არ გააკეთებს. არც იმედი, არც რუსთავი ორი, არც რაც არიან რა, ეგენი რაც არიან ყველა. არ გააკეთებს. უარეს გეტყვით. აგერ საჯარო მოლაპარაკეები რო არიან ბევრი, არავინ არ რჩება და უბრალო კაცს გვერდზე არ დაუდგება. იმიტომ რომ ის საჯარო მოლაპარაკეები ყველა ბოზები არიან უშიშროების. იმიტომ რომ დღეს საინფორმაციო ომში ტელევიზიაზე მაგრად უფრო ქაჩავს Facebook-ი, YouTube-ი, Twitter-ი, Instagram-ი და ესენი მზად გახდებიან იმის გულისთვის, რომ ტრაკი მიცენ უშიშროებას, საკუთარი გავლენა და საკუთარი ტყუილები გამოიყენონ მათი იდეოლოგიური ნარატივებისთვის. არა უბრალო ადამიანის გვერდში სადგომად. ვიცი ეს როგორ ხდება. და უმრავლეს შემთხვევაში უმადურება როგორ არის, იცი? შეიძლება ბევრი ადამიანის გვერდზე დადგე, მაგრამ მე წამოვიდეს და გითხრა, შენ დედაც მოვტყან რა. შენ თუ ხარ იდეებისთვის მზად, შენ ეს უნდა აიტანო, შენ ეს უნდა გააკეთო, გამიგე? მე მქონია ეგეთი შემთხვევა, ვიღაცას არ ვთქვია რა, სიკეთის მაგივრად, წადი შენი დედაც მოვტყანო, მაგრამ ტრაკი დაუნახებია რა. მე ადამიანის გვერდზე დამდგარ ვარ. მიუხედავად იმისა, რა პოლიტიკური ცნობიერება არ ქონდა მას. დამდგარ ვარ, იმიტომ რომ ყოფილი ჯარისკაცი იყო და იმიტომ რომ დაინვალიდებული იყო და იმიტომ რომ ნაბრძოლი იყო, გამიგე? ასეთი ადამიანის გვერდზე დამდგარ ვარ. იმე არ მიმიქცევია ყურადღება, რომელი პოლიტიკური შეხედულებების არ იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში რა მიმიღია, იცი? ის რომ ანუ რატომ არ მოკალით მაგი? ყოფილა რა, ესეთი წიხლი მიმიღია, მაგრამ მადლობას ვეუბნები ღმერთს. ყველაფრის გულისთვის, რომ მე მომცა იმის უნარი გამეკეთებია სიკეთე და ბოროტების მიმართ მქონოდა იმუნიტეტი. ადამიანები უმადურების მიმართ, რა თქმა უნდა, გეუბნებით, ჩვეულებრივი მოვლენა არ არის. მე მადლობელი ვარ ეგეთი ხალხის, იმიტომ რომ ეშმაკი თვითონ ეშმაკი სატანა, ლუციფერი როგორ გადაიქცა ეშმაკად, უმადურები და ამ ცოდვით შევიდა ის ბოროტებაში. და გეუბნებით გულახდილად, თუ მე დღეს გავხდები ის ადამიანი, რომელიც იმას დავაძახებ, შენ რო გიჭირდა, მე რო გვერდზე დაგიდექი, აი ამას თუ დავაძახებ. ხო მე სულხან-საბას მორალში რო არის ეს რა ქვია, ჭაში ჩავარდნილის ამბავი რა. იმ მორალიდან შორს კი ვერ წავალ. იქვე დავრჩე. და მთელი ერი დღეს ივანიშვილთან ისე რო დარჩეს, რომ აუ შენ რო ჭიდან ამოგვიყვან. არა. ქართველი ერი მივა იმ ზომაზე რომ ადგება და ჩავა იმ დედამოტყნულ ჭაში იმ სააკაშვილთან ერთად და იტყვის შენი დედა მოვტყან რო ამოგვიყვანი აგერ აგერა ვართ ისევე ჩამოვედით ჩვენი ფეხით რა. და ასეა რეალურად რა. რამდენი შეიძლება ილაპარაკო ამაზე, რამდენჯერ შეიძლება გონებრივად გადახვიდე ამ ასპექტთან. და რამდენჯერაც არ უნდა გადახვიდე ამ ასპექტთან, ყოველთვის მიხვალ ერთ ზოლზე ამ დამოკიდებულების. ქართველ ერში არის პრობლემა. პრობლემა ჭეშმარიტების აღქმის და თანადგომის. ეს ორი მომენტი რო აღმოიფხვრეს ასე, ჩვენს ერში რო არ იყოს ზუსტად იმ თუთაშხიაში არსებული თორიების ვირთხის გამოყვანის ფილოსოფია, რომელიც უშიშროებას და ნებისმიერ ამ სამთავრობას გამსახურდიას მერე ჰქონდა ხელში აყვანილი, ხო? ჩვენ ერს ერი ვერ აჯობებთ. მაგრამ ჩვენი ერი ვირთხის, თორიების ვირთხის გამოყვანის ეპიზოდში და მის მომენტში არის ძალიან გაწაფული. და გამოგვიყვანენ ჩვენ და გამოყვანილი ყავთ არაერთი თორიას ვირთხა და აჭმევიებენ ჩვენ სულს და ჩვენ გულს. მე გულახდილად გეუბნებით ამას. აგერ უცხოეთში ახლა მე 1000 ჯერ მივმართი აქედან გუგია წულაიას და დაუძახი, რომ გავიგე და ვიცი არ იმალება არაფერი, რომ ნაცმოძრაობის ტრაკია ჩვეულებრივი გამხდარი რა. ხო შეიძლება იბრძოდე შენი ერისთვის და ნუ არ გქონდეს იმის გაცდა, რომ რომელიმე პარტიის ტრაკში არსებობდე კაცი რა. არა, ეს არის თურმე ნაცმოძრაობის ტრაკში. და გამოდის აქედან და იმაზე ლაპარაკობს, რომ ფრანგებს რენო უფრო უყვართ თუ პეჟო უფრო უყვართ და აი ესეთ ყლეობებს ლაპარაკობს და იმას არ ლაპარაკობს, რომ ვის ტრაკშია რეალურად, არა ნაცმოძრაობის ტრაკშია რა. ხო შეიძლება ბიჭო კაცმა თქვა, რომ აი კი მე დამიჭირეს, მაგრამ დამიჭირეს იმიტომ, რომ მე ნაცმოძრაობის ტრაკი მინდოდა გამختارიყავი რა. და ჩვენ იმ რატო გვდევნიდნენ, იცი, ჩვენ არავის ტრაკი არ ვიყავით, ძმაო. და ზუსტად ამნაირი ტიპები, რომლებიც მოდიხართ კიდე და ყვირი ხართ, რომ ქვეყნის ბედი გაწუხებთ და პასუხისმგებლობას არ იღებთ იმ ხელისუფლებაზე, რაც იყო, თქვენ ზუსტად იგივენაირი როჟები ხდებით. მე ვინ არის ახლა გოგია წულაია, მაგი ჩემი მტერი იყოს და აქედან ვებრძოლო და აქედან რაღაცები ვუძახო. მე 1 2 3 4 ჯერ ვუთხარი ეს ყველაფერი. გამოდი და როგორც ივანიშვილს შეაგინე დედის მუტელი, მე დაგეთანხმე შენ მაგაში, რომ ივანიშვილი დედის ტრაკის აგინებელი იყო, ესე შეაგინე ნაცმოძრაობას, ხო ვერ შეაგინა ნაცმოძრაობას. იმიტომ რომ ერთია ნაცმოძრაობასთან. ჩემთვის კიდე ერთი ხუია ბიძინა ივანიშვილი და ნაცმოძრაობა. მე მინდა რომ ჩემი ქვეყნის სათავეში მოვიდეს სხვა და არ მინდა ეს სცენარი დაიწეროს სხვაგან, მე მინდა რომ ეს სცენარი დაიწეროს ქართულ საზოგადოებაში. მე არა მაქვს სურვილი იმისი ვიყო მთავრობაში, მე მართლა არა მაქვს იმის სურვილი წარმოვადგენდე ქართველი ხალხის ხელისუფლებას. ხო შეიძლება არიან ადამიანები, ვისაც ამის სურვილი არა აქვთ რა. მე მინდა ვიყო საზოგადოებასთან, ვილაპარაკო სიმართლე და წარმოვადგენდე ხალხის ძალას. მქონდეს ეს ნდობა, როგორც დღეს გამაჩნია. მაქვს ის ინფორმაცია, ის შემავლობა ამაზე მეტი მე რა უნდა მინდოდეს. მე არ ვცდილობ იმას, რომ ხალხი გავქურდო. ეს თქვენ ცდილობთ მოხვიდეთ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ხალხი გაქურდოთ. ეს თქვენ ცდილობთ იმას, რომ იყოთ ალეკო ელისაშვილის ტექნოლოგიების პატრონი, ილაპარაკოთ საქართველოს ისტორიაზე, მიიპყროს ხალხის ყურადღება და შემდეგ მოითხოვოთ თანამდებობები პოლიტიკაში. და კიდე 1000 ტრაკი გახდეთ, 1000 ტრაკის ტრაკი გახდეთ. მე ამას არ ვცდილობ. მე არა მაქვს სურვილი ვიყო ვიღაცის უკანალი რა. მე მინდა ვილაპარაკო სიმართლე, თქვენ გახდით საქართველოს ხელისუფლება. მაგრამ არა ნაცები, არა ქოცები. მე მჯერა იმისი, რომ ჩვენ ერში არსებობს ხალხი, რომლებიც აბსოლუტურად სხვები არიან, ვიდრე ნაცები და ქოცები. მიაცით ამ ხალხს ბიჭო საშუალება. გახდნენ ეს ხალხი საქართველოს ხელისუფლება. მართონ ამ ხალხმა ერი. და თუ არ მოგვეწონება, ვაკრიტიკოთ ის ხალხი მერე. მოუწოდოთ მას და იქნებ მათ უფრო ქონდეთ სინდისი იმისი, რომ ქვეყანაში შეცვალონ რამე. ხო არის ესეთი აზრი დასაშვები, ხო შეიძლება ესეთი აზრი არსებობდეს. მე ბევრი შემეკითხა, ვინ არის ასეთი, როგორ არის, ეგ უკვე პრობლემაა ამას რო კითხულობ. წარმოუდგენელია 3 მილიონ ნახევარ ერში, თუნდაც სადაც შეიძლება მილიონ ნახევარი სხვა იყოს ეთნოგენურად, ხო? არ მოიძებნოს 150 კაცი, 160 კაცი, ჰა 300 თქვი, რომელიც ქვეყნის საკანონმდებლო და საპარლამენტო ცხოვრებას ჩაიბარებს, მოიძებნება. თქვენ თქვით საშუალებები, თქვენ თქვით ფორმა, თქვენ თქვით კარი, თქვენ თქვით ადამიანები, რომლებიც ამ ყველაფერს შეცვლის. თუ თქვენ გაჩერდით, თუ მე გავჩერდი, თუ ბევრი გაჩერდა, თუ ჩვენ არ გვექნა უნარი, რომ ეს ყველაფერი აღვიქვათ, მაშინ ამ ყველაფერს ვინ გააკეთებს? ვინ შეცვლის, ვინ იზამს? მე ვიცი, მე ძალიან ბევრ ვინმეს შემეძლო შევკროდი და დამეწყო ეს არა ქვია ტრაკის თამაში რა. არავის მე არ შევეკარე რა. მე ვარ როგორც ერთი მებრძოლი. შემიძლია რომ ნებისმიერ დროს გავერთიანდე სხვას. არ ვაკეთებ ამას. მე ვიბრძვი როგორც ერთი მებრძოლი. მე ვთვლი რომ მე 1000 მებრძოლის, აი ამათნაირი 1000 მებრძოლის წინააღმდეგ მე სუსტი ვარ. მე არასოდეს ეს არ ჩამithვლია. არც მაშინ სხვათა შორის, როდესაც. აი ესენი მთელი თავისი ხელისუფლებით დაჭერას მიპირებდნენ და არც მაშინ, როდესაც მამამომი იკლეს და არც მაშინ კიდე, როცა უამრავი ადამიანი მიტევდა. მე არასოდეს არ ჩავთვლი ჩემ თავს სუსტად. აი რუსთაველს აქვს ნათქვამი, თუ თავი შანი შენ გახლავს ხარიბად არ იხსენებ ის. მქონია ისეთი შემთხვევა, რომ ფეხით მიწვალია წავსულიყავი პროკურატურამდე. მქონია ის შემთხვევა, რომ მაზოლებიც კი მქონია ფეხზე, რომ პროკურატურამდე მისულიყავი და მორიგი საჩივარი დამედო ამ დედამოტყლულების წინააღმდეგ. პროკურატურა, რომელიც არასოდეს არაფერს არ აკეთებდა არავისთვის. პროკურატურა, რომელიც იყო ორგანო ბიუჯეტის ქურდი და დღესაც არიან მოღალატეების თავშესაფარი. მე ამას ვაკეთებდი, იმიტომ რომ მე ვიყავი მოქალაქე, მე მქონდა ურთიერთობის ძახილი ჩემ საზოგადოებასთან, კანონმდებრივი და მე მქონდა განცდა ამ ყველაფრის რომ შეიცვლებოდა. მე ამითი ვერ გეტყვით რომ რამე შევცვალე, მაგრამ მათ იციან რეალობა რაში მდგომარეობს და ეს ძალა სიმართლის მე მხდის მათზე ბევრად ძლიერს. მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად შეიძლება და მექანიკურად მაგათზე ბევრად სუსტი ვიყო. აი რატო არიან ესენი დღეს ჩუმად? რატო ვერ იღებენ ხმას ესენი? და ნებისმიერ თქვენთაგანს რო გქონდეთ იმის უნარი, რომ ასე იბრძოლოთ თქვენი უფლებებისთვის, თქვენი თავისუფლებებისთვის, ხო? ეს ხელისუფლება ვერ გაძლებს. ვერც ერთი ხელისუფლება ვერ გაძლებს. აი თქვენ თავი წარმოიდგინეთ რა, ზიხართ გყავთ დაცვა, იქ საყვარელი, იქ ვიღაცა ვიღაცას კაბინეტში ხმარობს, სიბილწეები წარმოდგენილია, იძირება მთელი საზოგადოება ამაში, ვერაფერს ვერ ქმნი ხალხისთვის, ყავს უკმაყოფილო საზოგადოება, ხელისუფლება რა, ქოცობა. და აგერ გაწובה 1000 და 10,000 ადამიანის ცოდვა გარეთ. და გინდა ეს ყველაფერი შეინარჩუნო. როგორ გონიათ თქვენ მშიერი ადამიანის გულში უფრო დიდი შიშია თუ იმის გულში, ვინც იცის, რასაც აკეთებს, მაგრამ ამ ყველაფერს ფარავს. იმ ადამიანის გულში უფრო დიდი შიშია, ვინც იცის, რასაც აფუჭებს და ფარავს. ესენი ძალიან მშიშარა ხალხია. ამათი შიში იმალება ამითი ძალაუფლებით. მე გეუბნებით თქვენ, მე ვიცი ეს. ერთადერთი ძალა ქართული ხალხის არის ერთობაში. და ჩვენი მტრების ძალა არის ჩვენს დაქსაქსვაში. მე ყოველთვის ვლაპარაკობ ამას. მე ვცდილობ იმას, რომ მე ვილაპარაკო სიმართლე, მე გავანგრიო ამათი დეзинფორმაციული მანქანა, ამათი მე რას ვიზამ? მე ერთი კაცი ვარ. მე ვიბრძვი ამათი იდეოლოგიური ელემენტების წინააღმდეგ, ამათი იმედის, ამათი პირველი არხის, ამათი რუსთავი ორის და ასე შემდეგ და მე ვცდილობ, რომ დაგანახოთ ალტერნატიული რეალობა და ვიღაცა გამოვა და იტყვის ჭორაო. მიდი ერთი იჭორავე ასე, მიდი გაბედე ერთი, თუ მაგარი ხარ, მიდი ერთი. ჩართე, არაფერი არ უნდა დააჭირე, თითი ილაპარაკე. ხვალინდელი დღე ქუჩაში რო ხვალ რო გახვალ როგორ იქნება, შენ შეხედავ, დედის მუტელი რომ მოგეტყნება. ბოლოს რო ვერაფერი ვერ გამიკეთეს, თავზე დამესხნენ. იარაღით. და იმის იმედი ქონდათ, რომ სამხედრო პირი გამოვიყენებდი იარაღს, თუ ვერ გამოვიყენებდი, ჩამიდებდნენ. ეგ ამათი სახე ქართული ოცნების. რა არ აყავთ გვამები? ნაცებს მარტო ყავდათ გვამები, ამათ არ აყავთ გვამები? როგორ არ აყავთ გვამები? გინდა რამდენი გვამი დაგისახელო? ეს ნაცები რო ყვირიან ბაჩალიაშვილები, მაჩალიაშვილები, ესენი ქოცების გვამები არიან. აი ეს პატარა ბავშვი არჩევნების წინ რო შეწირეს რაფალიანს, აბა ვისი გვამი არის? ქოცების გვამი არ არის? მიდი, ატეხე. ილაპარაკ ერთი სიმართლე, თუ ტრაკი გაქვს მაგისი. მაჩალიკაშვილი შვილი ამათი გვამი არ არის? აბა ვისი გვამი არის? ქოცების გვამია. მიდი. ილაპარაკე სიმართლე. აბა ვინმემ გაბედა სიმართლის ლაპარაკი? კაბუ მაბუ ყლაბუზე რო დაიწყო ლაპარაკი? რა მოხდა? ჰა, ილაპარაკა ბიძინა და ბერა, ვანტარა ვერა, კვანტარა ვერა, ხო მოუტყნეს დედის მუტელი ხო შეაგდეს ნარკოტიკების გულისთვის და ქალზე ცალადობის გულისთვის ციხეში. მიდი, გაბედე, ილაპარაკე სიმართლე. და მერე ცადე ქართული ოცნების ტრაქში შეძვრენა, როგორც კაბუ-ყლაბუმ ცადე. თუ დედის მუტელი არ მოგეტყნებ. სიმართლის ლაპარაკი ბიჭო, ვიღაცის ტრაქში შეუსრულიად ეს არის ერთეულების ხვედრი. თუ ამ ყველაფერში შენ სიწმინდე არა გაქვს, თუ შენ არ მოგდგამს ეს შენი ჯიშიდან და შენი გენიდან, თუ შენ ამისთვის შეგნებულად არა ხარ მზად, ეს არ არის ძმაო შენი გზა. აი ეგეთი მომენტია. ამის თავი ყველას არ აქვს. მე იმას კი არ ვიტყვი, რომ მე არა მაქვს ის გზა შეგნებული, რომელზეც მე მივდივარ. მე ძალიან კარგად ვიცი ის გზა, რომელზედაც მივდივარ. მე ვიცი მე ჩემი ერი რას წარმოადგენს ჩემთვის და მე ვინა ვარ ჩემი ერისთვის. და მე რისი გამკეთებელიცა ვარ ჩემი ერისთვის, ეს არის ჩემი პირადი გამოწვევა. მაგრამ იქ რო ბარეორი ჭორაობას დაარქმევ სიმართლის ლაპარაკს, აი იქ მოგიტყანთ დედის მუტელი რა. მაშინ გააკეთე შენ ესეთი ჭორაობა. გააკეთე. ძალიან მარტივია. რა არ იცი რა ხდება ქვეყანაში? რა ყველაფერი კარგად არის? მაშინ რატო ვერ ლაპარაკობ? ჭორიკან არა ხარ და მიტო? მაშინ სად არის შენი ვალდებულებები? მაშინ შენი კონსტიტუცია რა არის? მაშინ შენი პასუხისმგებლობა რაში მდგომარეობს? რა სინამდვილე რა იცი, შენ ტრაკი არა გაქვს ეს ყველაფერი გააკეთო. და შენი სისუსტით ამართლებ შენ უპასუხისმგებლობას. და თუ შენ ტრაკი არა გაქვს იმისი, სხვისი სიმართლის ატანა მოისმინო, მაშინ შენი სისუსტის სიმახინჯესაც ნუ მომახვევ ძმაო თავზე. Finita la commedia. როგორც იტალიელები იტყვიან, კომედია დასრულებულია. მე კიდე ვილაპარაკებდი ამ თემაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ სანამდე ქვეყანაში არსებობენ აი როგორი ტიპები, იცი, კლასიკური მამაძაღლები. ძალიან სერიოზული გამოცდილი, გამოწვრთნილი ვერიშვილები, რომლებიც არიან მაგალითად გეტყვით აგერ ზუსტად აკია ბარბაკაძეები, თინა ხიდაშელები, ანა დოლიძეები და მავანი და მავანი ჩვენს ქვეყანაში არ იქნება სიკეთე. გამორიცხულია ჩვენს ქვეყანაში იყოს სიკეთე. მანამდე სანამდე აი ესეთი ადამიანები იტივტივებენ ჩვენი საზოგადოების ცნობიერებაში. გამორიცხულია. ქართველი ერი თუ ვერ შეძლებს ამ სარკომის ამოთხრას. ჩვეულებრივი პატარა ვერიშვილები არიან, ბევრი ხო არ არიან? ამათ ნებისმიერ დროს შეგვიძლია შევხვდეთ ქუჩაში და პასუხი გავცეთ. ჩვენ სტერეოტიპების გვეშინია. ჩვენ რო ესეთი ადამიანები ვიყოთ, ჩვენ რო იმ საქართველოში ვცხოვრობდეთ, სადაც მორალი, ღირსება და სინდისი წახდენილი არ იქნებოდა, ჩვენ გავაჩერებდით ანა დოლიძეს და ვეტყოდით, ო, შენ ის არა ხარ სამხედრო ბაზაზე რო ბავშვები აწამეს და დამალე? ჩვენ გავაჩერებდით და ხიდაშელს და მის ქმარს და ვეტყოდით. შენ ის არა ხარ თავდაცვის მინისტრი რო იყავი და იქ სიმახინჯეებს აკეთებდი და სავალდებულო ჯარს ებრძოდი და ქვეყნის თავდაცვას ანადგურებდი? ჩვენ რო ისერი ვიყოთ, რომლისთვისაც სინდისი, ღირსება და მორალი აუცილებელი ვალდებულება იყო და თავისუფლებისთვის ბრძოლა მთავარი გამოწვევა, ჩვენ გავაჩერებდით ბერძენიშვილს და ქუჩაში ვეტყოდით. შენ საქართველოს ისტორიას ებრძვი, მაგრამ ბევრს არა აქვს ამის ტრაკი. და ვისაც ამის ტრაკი აქვს, იმისთვის ვსჯით, რომ თურმე ბერძენიშვილი ასაკში ყოფილა და მას სიმართლე უთხრეს. ქართველ ერს აქვს ისტორია. ისტორია, მისი წარსულის ისტორია. ეს შეუფასებელი ისტორიაა. და ქართველ ერს ძალიან ბევრი მემატიანე ყავს იმისთვის, თუ როგორ ცხოვრობდა საქართველოში ეს ერი მისი აღმოყვავებელი, აღმაშენებელი მართველების დროს. აი ესეთ მოღალატეებს ქვევით პროქტოლოგიურ ხვრელში აი ესე უკეთებდნენ სარს, გათლილ სარს. და ესე წამოწევდნენ ხოლმე მთავარ მოედანზე, რომ დანარჩენ სხვებს ეყურებიათ, რომ ქვეყნის მტრები როგორ ასრულებენ თავის სიცოცხლეს. თანამედროვე ეპოქისთვის შეიძლება ეს ძალიან მიუღებელია, მაგრამ ეს ფაქტია. ფაქტია არა მარტო ვიღაცის სიცოცხლის მოსპობის, არამედ პუბლიცირების იმ ადამიანებისა, რომლებიც ირჯება ერის საზოგადოების და ქვეყნის კეთილდღეობის წინააღმდეგ. დრო გავიდა, დრო შეიცვალა. მე არა ვარ თანახმა, რომ ვიღაცა მოვკლათ, მოვსპოთ, მაინდამაინც პროქტოლოგიური ხვრელიდან გავთხაროთ და ასე წამოვაყენოთ. არა, მაგრამ პუბლიცირების ელემენტი სახელმწიფოებრივი აზროვნების, ცნობიერების, მისი შენარჩუნების, მისი სიძლიერის შემთხვევაში ჩვენ უნდა დავიტოვოთ. ჩვენ გვაქვს ამის უფლება როგორც ერს, რომ ჩვენ ვიცოდეთ ვინ არიან ჩვენი მტრები. ჩვენ არ უნდა გავექცეთ ამ მოვლენებს. რომ როგორც გითხარით, შავს დავარქვათ შავი და თეთრს უნდა დავარქვათ თეთრი. ბევრ ენაში. იქნება ეს სლავური, ლატინური, სხვადასხვა ერები და მანდამაინც ენები ბევრი არ არის. 14 დამწერლობაა მარტო, შეიძლება ენა ბევრი იყოს, დამწერლობა 14-ია. ამ დამწერლობით ფორმებში სხვადასხვა ენებში არსებობს იმპერატიული ფორმები საუბრის, არსებობს ვალდებულებითი ფორმები. ქართულ ენაში, რომელიც არც ერთ ენაზე მსოფლიოში ნაკლები არ არის, რომელსაც ებრძვიან მტრების მიმართ არსებობს ფორმები ლაპარაკის საზოგადოებრივ ცნობიერებაზე დადგენილი ერისთვის მისაღები და გასაგები. ებრაელმა ხალხმა, ებრაელმა ერმა მკვდარი ენა გააცოცხლა და მკვდარი დამწერლობა გააცოცხლა. რა გვჭირს ჩვენ? მკვდრები ვართ? შეიძლება ოკუპირებულები ვართ, მაგრამ მიწა ხომ გვაქვს და ერი ენა გაგვაჩენია, ერი ხომ ვართ? როგორ ვერ უნდა შევძლოთ ჩვენ საუბარი ჩვენ ერთან, ჩვენ ენაზე? როგორ შეიძლება ჩვენ ერში სხვა ენა იყოს ჩვენთვის იმაზე ძლიერი, ვიდრე ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობთ? სანამდე ჩვენ ამ ომს ვერ მოვიგებთ, სანამდე ჩვენ ამ ცნობიერებას ვერ მოვივლით ჩვენს დამარცხებულ ერში, მანამდე ჩვენ არაფერი არ გვეშველება. მე ვიცი ეს ფორმულა როგორ არის. მე ძალიან სერიოზული გამოცდილება მაქვს სხვა ერში ცხოვრების და წარმატებული ქვეყნის მაგალითი ვიცი მე როგორ ხდება ეს და რა ვითარებით, რა ფორმულით ხდება ერის გამარჯვების წინსვლა. მე ვიცი ეს რას ნიშნავს, იყო კანონით გაძლიერებული და დაცული სახელმწიფოებრივ ინსტიტუციებში. მაგრამ რა არის, იცით, გულახდილად გეტყვით. მე არავინ არ მიმიშვებს იმისთვის ვიბრძოლო კანონმდებრივად ჩემი ქვეყნისთვის. ამიტომ მე ვცდილობ ერთ რაღაცას, რომ ჯერჯერობით ცნობიერებითი დონე მოვიცვა და შემდეგ აუცილებლად მე არ მენან მე ის ბალუ ვარ, რომელსაც ხელის მოქნევა ჩემი ერისთვის არ არ მტორების მოქნევა არ მძულს რა, ჩემი ერისთვის და ჩემი ხალხისთვის. აი ამის თქმა მინდა, რა ჩემი ახლა გადაწყვიტოს ნებისმიერმა საზოგადოებამ, ნებისმიერმა თქვენგანმა, აი ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც მივიდა და უსამართლობა შეეჯახა ამათ, იმათ დროს, რომ ეს ყველაფერი ნორმალურია, რაც უჭირს და რაც ხდება რა. აი ამის თქმა მინდა, მე მეტის არაფრის თქმა არ მინდა. რა არ გქონიათ ეგეთი შემთხვევა? რისთვის სწავლობ, რისთვის ამთავრებ, რისთვის იღწვი, რისთვის იხდი, რა არის ის განცდა, რომ შენ ცდილობ, რომ ისწავლო შენ ერში არსებობის დამკვიდრების ბრძოლა არ არის შენი ყოველდღიურობა? ხო არის, არის. და მერე საბოლოო ჯამში რა არის, თუ შენ მიზანს ვერ აღწევ, შენ ჩადებულს უკან ვერ იღებ, შენ ვერ ურთიერთობ, შენ ვერ გრძნობ თავს იმ ერში, სადაც ეს ყველაფერი გააკეთე. შენ ვერ იღებ შედეგს, უკუ რეაქციას ვერ იღებ სახელმწიფოსგან. შენი გაღებული ცოდნის, დაკარგული დროის და ჩადებული ფინანსის სანაცვლოდ რა არის? თუ შენ შენი სახელმწიფო ამ ყველაფერს უკან ვერ გიბრუნებს, მაშინ რასთანა გაქვს საქმე? ფიქრობ, რომ ეს ნორმალურია? საბოლოო ჯამში მიდიხარ იქამდე, რომ ნაწვალები, დრო დაკარგული, რესურს დაკარგული, როგორც ფიზიკური, ისე ეკონომიკური დატოვო ეს საზოგადოება და წახვიდი აქედან და იყო სხვა საზოგადოების წევრი, რომელიც გაცილებით ნაკლებ შრომას დაგიფასებს მეტი დაფასებით, სადაც. სხვა წესები იქნება აღიარებული საზოგადოების მიმართ შენი დაცვის და გადარჩენის პოსტულატი. აი ამისთვის იბრძვი საბოლოო ჯამში. და ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შანსი იმისი, რომ დატოვო შენი ქვეყანა, იმიტომ რომ იქ შენ არაფერი არ გაგივიდა. აი ამის თქმა მინდა მე. აი всё. დანარჩენი მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემზე არაა პრობლემა. მე თავს გადავირჩენ, გავიტან ყველგან, გავძვრები. მე მყავს კარგი გარემოცვა, კარგი მეგობრები, მე მფარველობ სახელმწიფო, რომელშიდაც დემოკრატია არის მთავარი ღირებულება. მე ვიბრძვი ჩემი ერისთვის, ჩემი ხალხისთვის. ეს არის ჩემი თავშესაფრის მთავარი მოტივი. ეს არის ჩემი გადარჩენის მთავარი არსი, რომ მე ვიბრძოლო ჩემი ერისთვის. მე ვიბრძოლო ამ ხალხის დემოკრატიისთვის. და მე მიმაჩნია, რომ სიტყვის თქმა, ეს არის ყველაზე სერიოზული ბრძოლა. ბევრი გამოვა და იტყვის, რომ აუ მაქედან რო გამოდიხარ და ყვირი და მაქედან რო ლაპარაკობ, აქ ჩამოდი და აქ შენი დედა შევეცი, ბიჭო. მაქ რო ვიყავი და ლომჯარიას წიხლით უხტებოდი კაბინეტში, 500 პოლიციელი რო გვიდგა 2-3 თადარიგის ოფიცერს წინ. მაშინ სად იყავი შენ დედამოტყნულ? ღარიბაშვილს გინდა მის წინამორბედს სამინისტროებში რო უხტებოდით ალასანიებს და ასე, მაშინ სად იყავი ბიჭო? 3000 კაცი რო გამოყარეს თავდაცვის სამინისტროდან და ხმას არ იღებდი, შენი დედა შევეცი და მხოლოდ და მხოლოდ 20 კაციან მიტინგებს უყურებდი ტელეფონში. მაშინ სად იყავი ბიჭო? პოლიცია რო ოკრუგს წრეს გვარტყამდა და ეგ წიხლით გვავიწროვებდა და იმ კამერაზე წინ გვიხტებოდა და პერფორმანსის გაკეთების უფლებას რო არ მაშინ სად იყავი ბიჭო? და კიდე მე პირადად ვარ რამოდენიმე ასეული აქციის მონაწილე და ორგანიზატორი. მაშინ რატო ერთი ორი ადამიანს ძლივს გთვლიდით ბიჭო? მაქედან რო სიტყვას აბა გამოდი და თქვი საიდანაც გინდა სიტყვა. თუ მაგის ტრაკი გაქვს. ან ბევრი რამის თქმას უნდა კაცობა და ბევრი რამის თქმას უნდა შეიძლება. მაგრამ ამის თავი ბევრს არ აქვს. ამის შესაძლებლობა ბევრს არ გააჩნია. შენ რას ფიქრობ, შენ რას იტყვი, მე რასაც ვფიქრობ და რასაც ვიტყვი, იმას ვამბობ და რასაც მე მოვიფიქრებ, იმას შენ არ გეტყვი. იმიტომ არ გეტყვი, რომ მტერი უფრო ბევრი ყავს სიმართლეს, ვიდრე მეგობარი. და მე ვიცი უკვე მე დამიგროვდა გამოცდილება, სად რა გზით ვიარო და რა გზით ვატარო მართალი ადამიანები, რომლებსაც კიდე გააჩნია გრძნობა იმისი, რომ რაღაცა გამოვიდეს, იმას ჩხრიკავს უშიშროება, მე რა შვები, როგორ შვები, რანაირად შვები, შენ დედა შევეცი რა. წადი შენ თავს მიხედე, შენ ბოზ ცოლს მიხედე, ბიჭო, ის ორია, შენ დედა შევეცი, შენ ჩათლაღ ძმას მიხედე, 9ჯერ რო გააფრავე, შენ ნარკომან ოჯახს მიხედე. და ასე შემდეგ, კიდე რამდენი შემიძლია ჩამოვთვალო ქართული ოცნების ცოდვები, ვინ არის, რითი არის დავერბოვკებული, რითი არის ასხმული ეს საახალწლო ნაძვისხე მაგათი რა. რამდენი ერთი შემიძლია ვილაპარაკო. ჩემი ცოდვა არის სიმართლის თქმა, თუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ცოდვაა. რა, კი, ესეთი ცოდვები მიმაწუხებს, ვლაპარაკობ სიმართლეს. რაც სერიოზული პრობლემა არის სიმართლის ლაპარაკი. მაგ სიმართლის ლაპარაკმა ნახევრად გამანადგურა, მაგრამ რაც დარჩენილი ნაწილი ვარ, ხო ვიბრძვი იმისთვის, რომ კიდე გავაგრძელო ჩემი მოღვაწეობა. გამოდით ეხლა აქედან და თქვით, რომ ალასანიას ცოლის და საქმიანობა ნორმალური იყო, რომ იღებდა პირდაპირ სამინისტროს ტერიტორიაზე, მაშინ, როდესაც ნახევარი ემიგრაცია მონობაში კვდება, ბიჭო. მაშინ, როცა ჩვენი ქართველი ემიგრანტების პრობლემები ზოგი ციხეში ამთავრებს სიცოცხლეს უცხო ქვეყანაში, ზოგისა და ზოგისა და ზოგისა, ხო? რამდენი ადამიანის თვითმკვლელობა გამიგონია მარტო. რამდენი ადამიანი, მე ისეთი ისტორიები გამიგონია, მაგაზე ესეები დაიწერება და მოთხრობები დაიწერება. მომვლელებად რო გადააქციეთ, ბიჭო, მთელი საზოგადოება. და ამაზე ლაპარაკი რო ეს თურმე პროტესტი მაქვს ამათ მიმართ რა, ეს ყოფილა მიუღებელი და პრობლემა. და ეგერ უზარმაზარი ქვეყნის პრეზიდენტი ბილ კლინტონი წიხლით გაახოხეს ვიღაცა მონიკა ლევინსკის უკანალში შესხმის გულისთვის კაბიდან აუღეს სპერმა და ამან პირდაპირ ეთერში გვაყურებია პორნო და ეს ნორმალური იყო და ამის თქმა თურმე პირადი პრობლემებზე ლაპარაკი, ეგერ დამეხიეთ ყველა ვინც მაგათ ამართლებთ თქვენ დედა შევეცი რა. ბავშვები უყურებენ და მოარიდეთ არა. პირდაპირ რუსთავი 2 არ გაყურებიებთ იმას, პირდაპირ ეთერში ვიღაცის კლიტორზე შეხებას რო ლაპარაკობს და ეს ნორმალურად მიაჩნია და აგერ პრაიმ ჰაუსი ჩართეს და და ჩემი ნათქვამის სიმართლე გახდა პრობლემა, ბიჭო. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ვახსენებ, დაუდგები პირდაპირ, აბა გამოიჩინეთ ინიციატივა და თქვით, რომ აი შენთან პირდაპირი საუბარი მინდა. ვინ უნდა მელაპარაკოს? ალასანია უნდა მელაპარაკოს, მაია ფანჯიკიძე უნდა მელაპარაკოს პირდაპირ, ახალაია უნდა მელაპარაკოს პირდაპირ, მაგის ოჯახი რომ მოვტყან, ის უნდა მელაპარაკოს ნაცების მთავარი გნიდა, თუ ვინ უნდა მე ბიძინა ივანიშვილი და მისი სასტავი თუ ყარიბაშვილი თუ ისა გომელაური, რომელმაც მისი ბოზანდარაშვილი იზორიას ბუნაკში შეტანა თუ იზორია უნდა მელაპარაკოს, აგერ მისი ყლე ქალა-ცოლი, მეორე ცოლი მილიონების ქონება რო შეტენა ბაყვებში და დამალა. პრობლემაა პირად ცხოვრებაზე ლაპარაკი არ შეიძლება. ნუ დაადებ ძმაო, შენი ცოლის ბაყვებს ჩემი ქვეყნის ბიუჯეტს თავზე და არ ვილაპარაკებ მაშინ შენი ცოლის ბაყვებზე. ნუ მომცე მაგის აბამს, მაგი გავაკეთო რა. აი გასულ. ჩემი ეხა როგორც იცხოვრებთ, ისე იქნება თქვენი მხილება და თქვენი საუბარი. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ჩემი გამოწვევა არ არის რა ლაპარაკი უნდა მქონდეს, მე არა რომელი ისა მყავს ტოპ მოდელი, ან ასაკში ვარ, რო პორნოგრაფიას ვუყურო, ისეთი მაგის დედა შევეცი? თუ მაია ფანჯიკიძის პორნოგრაფია რატო უნდა იყოს იმდენად ესთეტიკური? ახლა მტელმა ქართველი ერი დათქმეს მაია ფანჯიკიძის პორნოგრაფიით ან ეკა ბესელიას ცელულიტებიანი ბაყვები რატო უნდა იყოს მისაღები, ვთქვათ, მთელი საზოგადოებისთვის, აი ესთეტიკა თუ რა, თუ უკეთეს ვერ ნახავს თუ რა. მიუღებელი არის, იმიტომ რომ თანამდებობის პირი რო იქცევი მიუღებლად, ეს არის პრობლემა. და პრობლემა არის სერიოზული. შენი არასწორი ცხოვრების წესი არ იძლევა იმის განცდას, რომ ხვალ და ზეგ ჩვენი ერი გააგრძელებს ჩვენი განვითარების საშუალებას. აი ეს არის პრობლემა, ამაში მდგომარეობს პრობლემა და ეგ რო უყურებ მარტო ამ გამოსვლის ერთ ეპიზოდს და არ გინდა გაიაზრო მეორე ეპიზოდი და გამოდიხარ და რაღაცა ცდილობ დისკრედიტაციას, სულ ერთ ადგილზე მკიდიხარ რა, მაგრამ სიმართლეს რას უზამ? სიმართლეს ხო ვერაფერს ვერ უზამ. აი ესეთი მომენტია რა. ამიტომ მე ასე ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ დავაკვირდები ამ თქვენ ხვითხვითს. მე შემიძლია სხვანაირ ფორმატშიც დაგელაპარაკოთ თქვენ უფრო მწარედაც. მე ვიცი ეს როგორ გავაკეთო. ახლა მინდა ჩემი საუბრის დასასრულს გამოვეხმაურო ქართული ოცნების უშიშროების ბოლო ეპიზოდს, შექმნილს, რომელიც ძალიან სერიოზულ თანხებს დებენ, აი მაგალითად კგბ, საბჭოთა კგბ თავისი ფინანსების 75%-ს იხდიდა ფსიქოლოგიური ლაბორატორიების შექმნაში. ქართული ოცნების სუსის ბიუჯეტის 90% ჩადებულია საინფორმაციო ომებში, ტელევიზიებში, გავლენის აგენტებში და ასე შემდეგ რა. ვიცი ზუსტად მაქვს ეს ინფორმაცია თავისი ფინანსური მონაცემებით და რა მინდა იცით რო გითხრათ? ბოლოს დაიწყეს აი ესეთი თემით მანიპულირება მსახიობები და მუსიკოსები და მთელი ერი ლაპარაკობს იმაზე ბაბი კირკიტაძე, მე დიდი ეჭვი მაქვს რომ იმას საერთოდ ბაბი ქვია, მაგრამ მაინც რა, როგორც არის ცნობილი. როგორ ქანაობს იმაზე, რა ქვია, საქანელაზე ფილარმონიის თეატრში და ვის დააფრინდება ყლეზე. მაპატიეთ. ხო და რა მინდა იცი რო ვთქვა? აი ამ გაღატაკებული ერის ინტერესი თუ იმაზე გადის, ვიღაცა ბაბი კირკიტაძის ტრაკში როგორ შეყოს თვალები, ჯერ ის ერი დაღუპულია. მაგრამ ამათი ობიექტივი საითაა მიდრეკილი აი ბაბი კირკიტაძის ტრაკში როგორ შედის მთელი ერის თვალები, ბიჭო. ერი, რომელიც გეუბნებით 300 ბავშვი კვდება წელიწადში გაეროს მონაცემებით, ეს ხო დოგმა არაა, ალბათ უფრო მეტიც ხდება ეგეთი. გიჭირს ამაზე ლაპარაკი რა. და დღეს აი ეს ბაბი მუტელი კირკიტაძე, რომელსაც აუცილებლად ვიღაცა ტყნავს და ვიღაცას წოვს. და ესეც გამოჩნდება მალე რა. ლაპარაკობს იმაზე, რომელსაც მილიონებს უხდიან. ერთი კონცერტის გადახდაში ვიღაცა, ნუ ჯერ ბაბი კირკიტაძე როგორი მომღერალია და როგორი კულტურული ღონისძიებების წარმომქმნელია, ეს კიდე ცალკე პრობლემა არის. ეს ცალკე საკითხი არის განსჯის და კრიტიკის, რომელიც თქვენ მოსპეთ. კრიტიკა ხელოვნების მიმართ. კრიტიკა პოლიტიკის მიმართ, კრიტიკა ჟურნალისტიკის მიმართ, კრიტიკა ხელოვნების, ეს ხო მოკალით. მაგრამ როგორია ის სხვა თემაა, მაგრამ თქვენს მიერ გაშუქებული და აყვავებული ნეხვი ვიღაცა ეს ყლექალა რა, რო გამოიყვანეთ და ლაპარაკობთ, რომ ბაბი კირკიტაძის სახე დაუმონტაჟებია თურმე პორნოს დროს და ბაბი კირკიტაძე თურმე საგამოძიებო უწყებაში აპირებს ჩირს. ყლეზე მკიდია, გოცებო. აი პირდაპირ გეტყვით რა. ბაბი კირკიტაძემ ამ წუთას რუსთაველის თეატრზე რო ჩაიხადოს და რაკამ დადგეს, არ მიდგება. რატო არ მიდგება, იცი, თქვენი პროპაგანდის ნაყოფია და მაგიტო. თუ არა, ბევრად ლამაზი ქალია საქართველოში და მსოფლიოში, რომელზეც შეიძლება კაცს მიზიდულობა გქონდეს, მაგრამ როცა იცი, რითი არის გალესილი ის საშო, რომელსაც თქვენ ტენით უამრავ მამაკაცს, ძალიან რთულია იმაზე რეაქცია გქონდეს. აი ეს არის თქვენი ფორმა. და ეს არის თქვენი დამოკიდებულება, გინდათ თუ არა ეს მიიღეთ. არ მაინტერესებს. თუ ვინმემ ამ ქალს რამე გაუკეთა არასწორი რა, გამოიძიეთ იმ თქვენ ჯვარ ისე, როგორც იძიებთ, როგორც სხვებთან იძიებთ. რამდენი გაუბედურებული ადამიანია, რომელიც ყლეზე გკიდიათ. რატო უნდა იყოს ჩემთვის მაგალითად მნიშვნელოვანი ბავშვის მკვლელობაზე მეტად ვის ტანს ვისი თავი გადააბადა წარმომიდგინა. არ მაინტერესებს, ბიჭო. მე არც ის მაინტერესებს, ეკა ბესელია ვის ყლეზე იჯდა იმ ღამეს რო გვანახეთ, ან ვის ყლეს წოვდა ალასანიას ცოლი და მე ის უფრო მაინტერესებს უბრალო ადამიანები როგორ ნადგურდება ქვეყანაში. ვისაც არა აქვს იმის თავი რო ილაპარაკოს საჯაროდ და სახელმწიფოს მოუწოდოს საკუთარი დაცვისთვის. მე არ მჯერა რომ პროკურატურა, რომელიც ლათინური გაგებით საზოგადოების ყველაზე დიდი ადვოკატი უნდა იყოს, ამ აზრს ამართლებს. სამართლებრივად და საზოგადოებრივად. მე არ მჯერა თქვენი სახელმწიფოებრივი ჭეშმარიტების და პატიოსნების. იმიტომ რომ მე მაქვს ამის გამოცდილება. და მე გელაპარაკებით ამას თქვენ გულახდილად და მე ამის ლაპარაკის არ მეშინია. არც არასდროს არ მეშინოდა ამ სიმართლის ლაპარაკის. და ხა კარგად შეფუთეთ ეს თქვენი ნაგავი, ქოცებო და შეარჭვეთ დედა თქვენს ტრაქში. თქვენ ჩემთვის ზუსტად ისა ხართ, რაც იყო ნაციონალური მოძრაობა. და რაც არის ქართული ოცნება, ეს არის უარესი ბევრად ვიდრე ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალურ მოძრაობას აჯობა ერმა. მაგრამ მე ვერ ვუყურებ დღეს იმის შანსს, რომ თქვენ გაჯობოთ ერმა. იმიტომ რომ კოლექტიური ხაზარაძეები, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობები, კოლექტიური თქვენს კოლაბორაციაში მყოფი ნაძირლები, რა ქვია იმას, იმ ნაბიჭვარს, ეხლა რო თავში დავიწყებ ბლოგის ალეკო ყლელისაშვილები და მისი დიშვილები და ყლიშვილები და რო ესენი შეცვლიან თქვენს გარემოს, ესენი თქვენგან ნაკვები ვირთხები არიან თორიას კაზრში. ესენი არიან ის ვირთხები, რომლებსაც თქვენ სერიოზულად კვებავთ. და ამაზე თქვენ ფიქრობთ გაცილებით ადრე, როცა ქართველი კაცი პურს ეძებდა ქუჩაში, თქვენ ამაზე ფიქრობდით. როგორ გეთამაშათ პურის და სარჩოს მძებნელი კაცისთვის ქუჩაში. აი ესაა სიმართლე. რთულად მე ბევრი ვიცი, რომელიც დადგება და გალსტუკით ამას წარმოადგენს სხვანაირად. მე ამ სიმართლეს წარმოვადგენ ძალიან ჩვეულებრივად. მე ჩემი გამოწვევები მაქვს, ჩემი პრობლემები, მე ჩემ პრობლემებზე არასდროს არ მილაპარაკია რა. ჩემი თავი როგორ გამქონდა, ეს იყო ჩემი პრობლემა ყოველთვის. იყო შენთვის შენი პრობლემა, შენი ქვეყნის პრობლემა? ნებისმიერისთვის, ვინც კრიტიკაში ჩაჯდები. ყოფილხარ შენ განწირული იმისთვის, რომ სიმართლე გელაპარაკა? რა დაგჯდომია შენ სიმართლის ლაპარაკის ფასი? მე ჩემო კარგებო, დღეს ამ გამოსვლას თქვენი ნებართვით დავასრულებ. მე არ ვცდილობ ადამიანებს მოახვიო თავზე ჩემი აზრი. მე ვლაპარაკობ ამას, ვისაც უნდა ამას მიიღებს, ვისაც უნდა ამას არ მიიღებს. მაგრამ არც მიუღებელს მივიღებ არავისგან რა. ეტკინოთ ქოცებს, გააზიარეთ, გამოიწერეთ ეს არხი. აქ ლაპარაკობენ სიმართლეს. აქ სიმართლის ლაპარაკს არ ერიდებიან და რადგან ქვეყანაში მოისპო კრიტიკა და ცენზურა, რადგან ტელევიზიაში არ არსებობს ცენზურა, ხო? ამ ჩემ პირად ბლოგში მე ცენზურას არ ვაწესებ. ამიტომ თუ თვლით, რომ ეს პრობლემაა თქვენი შვილებისთვის, ხო? მაშინ ნუ მიუშვებთ ამ სიმართლემდე თქვენ შვილებს და გადაურთეთ ეს თქვენი ტელემაუწყებლობა ან იმედზე, ან რუსთავი ორზე, ან კიდე იქ კავკასიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაღაცაა შექმნილი რაღაცები და ასმენიეთ იმათ გუბა სანიკიძე როგორ ლაპარაკობს ბატონი კობახიძე, როგორ ლაპარაკობს ამათი წარმომადგენლები, მილიონერები, ან ყოფილი ქვეყნის ქურდები, ხაზარაძეები, ან ივანიშვილის ვიღაცა ჰიგიენური საფემები და ან აი ამათი ფემინისტური ეგრეთ წოდებული ვერტიკალი ანადოლიძეები, თინა ხიდაშელები და ასე შემდეგ და უთხარით თქვენ შვილებს, რომ აი ჩვენი ერი იქნება მალე ბედნიერი, იმიტომ რომ ესენი არსებობენ. არ დავემგვანოთ შექსპირის ფრაზას რა. ყოფნა არ ყოფნა საკითხავი სწორედ ეს არის. მე ის მახსენდება აუცილებლად უნდა ვთქვა ის რა. ბოროტი კაცი დანიაშიც ბოროტი არის. ესეთი ეგრეა რა, ბოროტი კაცი არ არის საქართველოში ბოროტი კაცი? არის. მაგრამ როგორი მომენტია, იცი, არის კლასიკა. მე რო გავჩერდე, ხო, აი უფალი რო ეუბნება რა, თქვენ რო გაჩერდეთო, ესო ქვები იღაღადებენ სიმართლესო რა. მე რო მომკლან, მომსპონ, გამანადგურონ. აი ბევრი რომ მიწერს იქედან ქოცები, აი შენ ასე გიზამენ, შენ ისე გიზამენ. კიდია, მე რო გავჩერდე ქვები ილაპარაკებს. მე მჯერა ამისი, რომ უფალს აქვს სხვადასხვა საშუალებები იმისთვის სიმართლე გააჟღეროს. მე არავინ არა ვარ. ისევ და ისევ შექსპირს დავესეცხები რა, ჰამლეტიდან. ეხა უშიშროების ბოზს კი გადააცვეს ჰამლეტის როლი საქართველოში რა. მაგრამ ჰამლეტი და შექსპირი იქნება ცოცხალი და ეს უშიშროების ბოზები ბევრი ჩაიძირებიან სტურუას სახით და მისი სუსის აქტიორების სახით რა. ბოროტი საქმე დღის სინათლეს ვერსად წაუვა, თუნდ დასამალად დედამიწა გადაეფაროს. ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას რა შესაძლებლობებიც არ უნდა ქონდეს იმისი, რომ გადაეფაროს თავისი პოლიტიკური სხეულით საკუთარ ბოროტებას, ისინი ვერ დამალავენ იმ სიბილწეს, იმ სიმახინჯეს, რასაც ისინი ქართველი ხალხის და ქართველი ერის წინააღმდეგ აკეთებენ რა. სულ ამის თქმა მინდოდა რა. მე აუცილებლად გავაგრძელებ ჩემ დიალოგს. აუცილებლად ვიქნები უფრო რადიკალური. აუცილებლად უფრო ბევრ სიმართლეს ვილაპარაკებ. კიდე ბევრი ვერ ვილაპარაკე ალასანიას გნიდებზე, მის დღევანდელ ჩარჩენილებზე, ნაციონალური მოძრაობის კადრებზე, რომლებიც ქართულ ოცნებაში არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე ამაზე შეტევას მივიტან და შეტევას მივიტან გამანადგურებელი ძალით რა. მე პოლიტიკური ამბიციები არ გამაჩნია. მე ვიბრძვი სიმართლის გულისთვის. ესენი იბრძვიან თანამდებობებისთვის. გმადლობთ.